ბედნიერი და წარმატებული კვირეული მინდა უსურვო ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს. ჯანმრთელობა და კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა ჩვენს ოჯახებს და მოდი აბა დავიწყოთ ეს სამუშაო კვირაც. ამინდის პროგნოზი შაბათ-კვირას მთლად არ გამართლდა და მითქაი ზიანი იყო და ღამის წვიმებს თუ არ ჩავთვლით დედაქალაქის მაცხოვრებლები თბილისის ქუჩებს მის შემოგარენცას მიაწყვნენ. არც რეგიონები იყო სხვათა შორის უყურადღებოდ დარჩენილი, ასე რომ სოციალურ ქსელში ვინც აქტიურობდით, მადლობა ყველას, რომ კიდევ ერთხელ დაგვანახეთ ჩვენი უმშვენიერესი სამშობლოს ულამაზესი კუთხეები. მოკლედ ტრადიციულად ვიღაც ჩვენებდა ბუნწიახში, ვიღაც ფეხმარდი იყო მარათონში. ისეთებიც იყვნენ, ვინც გიორგობის აღნიშვნა 7 მაისსაც გააგრძელეს და მათ სიგრძეს ასმისებს ეთამაშებოდნენ. მოკლედ ამ ხრივ ცვლილება ნაკლებად არის. აი ცვლილებებისთვის კი აქტიურად მიდის მზადება საკონსტიტუციო კომისიაში, პარლამენტის ხელმძღვანელობამ და ფრაქციების ნაწილმა დაიწყეს მონაწილეობის მიღება, სხვადასხვა საჯარო განხილვებში, რომელიც რეგიონებში იმართება. ჩვენი ყურადღება კვლავ შეჩერდა იმ ფუძემდებლურ თემებზე, რომელიც კონსტიტუციაში გახლავთ გაწერილი, ეს იქნება თავისუფლების აქტის თუ სხვა კანონმდებლობით გათვალისწინებული დეტალები და მიუხედავად იმისა, რომ ეს საკითხი ერთგვარად გავლილი არის ბიზნეს საზოგადოებასთან, არასამთავრობო სექტორთან, ეკონომისტების წრეებთან, რომელთა ნაკლებობა არაერთხელ აღმინიშნავს საკონსტიტუციო კომისიის შემადგენლობაში აშკარაა. მოდი ვნახოთ პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლის ამონარიდები ქუთაისის შეხვედრიდან, რომელიც ამ საკითხს მიეძღვნა. ერთობ საგულისხმო აქცენტები და ტონალობაა მერწმუნეთ. ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია პარლამენტის და მთავრობის ტრადიციულად არის ბუნებრივია საბიუჯეტო და საგადასახადო საკითხების გადაწყვეტა. ამას ეწოდება საპარლამენტო სუვერენიტეტის პრინციპი მათ შორის, ანუ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია. ეს ფუნქცია ბუნებრივია იზღუდება ამ ჩანაწერით გამომდინარე იქიდან, რომ გადასახადებზე გადაწყვეტილებს იღებს 2010 წლის ცვლილების თანახმად არა პარლამენტი მთავრობასთან ერთად, არამედ ამ გადაწყვეტილებას იღებს უკვე ხალხი რეფერენდუმზე. არავინ დააობს, რომ ეს ნორმა, რომელიც 2010 წელს გაიწერა, ართმევს პარლამენტს ამ უფლებებს. დავით კარგი, რადგან არც ერთ პარლამენტს ბოლო წლებში განსაკუთრებით არ დაუმტკიცებია რაიმე რეფორმისტული მიდგომები და ეს თვით შეზღუდვა არის სწორედ ის უმთავრესი მონაპოვარი, რომელიც წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანას მეტად მიმზიდველს და რაც თავარია გამორჩეულს გახდის სხვებთან შედარებით. და თუ ხალხი ამ ყველაფრის განსაკუთრებული, მოდით მათვე დავეკითხოთ, ჯობს ეს ნორმა დარჩეს ასე, თუ შეიცვალოს როგორც დღევანდელი საპარლამენტო უმრავლესობის დიდ ნაწილს სურს. დიახ, ეს ასეა. ღიად და ხელის გულზეა ყველაფერი განწყობების და დამოკიდებულების ბიზნესის მიმართ და რომ არა ეს 2010 წლის დროინდელი თვითშეზღუდვა დარწმუნებული ვარ, რომ მოყოლებული მიღების წლიდან, ანუ 2010-დან ვიდრე დღემდე, ბევრს ექნებოდა ცდუნება ბიუჯეტის შევსების საბაბით გაზრდილიყო ან შემოღებულიყო ახალი გადასახადები. ქონების ექსპროპრირება არ იყო ერთადერთი იმ წლების სიმახინჯე. ისევ როგორც რჩება რისკები, რომ EBRD-ის გადასახადი ან ეროვნული ბანკის მოსაკრებელი არ დააწესონ ჩვენმა კანონმდებლებმა. ნებისმიერი ახალი თითქმის ყველა ახალი გადასახადის შემოღებას და შესაბამისი განაკვეთის გაზრდას ესაჭიროება რეფერენდუმის ჩატარება. აქ ითქვა, რომ ასეთი პრეცედენტი არ არის ევროკავშირის ქვეყნებში და ეს მართლა ასეა. დიახ, ჩემი პოზიციაა, რომ თუ პარლამენტი ამ საკითხს დაუბრუნდება, ვკითხოთ ხალხს და ამ მომრჩეველმა მიიღოს თვითონ გადაწყვეტილება 2010 წლის ნორმა დარჩეს, როგორც არის თუ ხელისუფლებას დაუბრუნდეს ეს დისკრეცია, რომელსაც სხვათა შორის შეუძლია განსაკუთრებულ შემთხვევაში გაზარდოს კიდეც გადასახადი, დაახლოებით 3 წლით, მაგრამ ხა ამ ნორმას ხო წაკითხვა და ცოდნა სჭირდება. ამიტომ პატიმრობ კანონმდებლობო, რომელთა უმრავლესობა არის არჩეული ერთი კაცის მიზეზით და მას ბიძინა ივანიშვილი ჰქვია და მეორე, ასე უმრავლესობაში მყოფნი პოლიტიკური უმცირესობის სახით, ასევე ერთი კაცის მიხეილ სააკაშვილის მიზეზით, რომ შეხედან პარლამენტში,
თუ არ აპირებთ სრულად გამოიყენოთ არსებული კანონმდებლობა და მაინც გეგმავთ ამ საკითხზე მიგრუნებას განხილვისთვის, მარტივად და კანონით მიუდექით. ჩატარდეს რეფერენდუმი და ამომრჩეველმა განსაზღვროს სურთ თუ არა იცხოვროს ქვეყანაში, სადაც გადასახადების გაზრდა შესაძლებელია მსგავსად სხვა ქვეყნებისა, მათ შორის ევროკავშირისა. აქ შვეიცარიის არგუმენტის მოყვანა ჩემთვის უადგილოა, ისინი ლამის ამინდის პროგნოზებს რეფერენდუმს აცხადებენ. აი გადასახადები და თავისუფლების აქტი კი მნიშვნელოვანია. და მოდი გავიგონოთ ხალხის ხმა და ვიდრე მათ ხმას გავიგებთ, მოდი კიდევ ერთ საინტერესო ამონარიც მივაყურადოთ ირაკლი კობახიძის გამოსვლით. ამ ჩანაწერის ამოღება, ანუ ოპონენტების მოსაზრების თანახმად შეიძლება უარყოფითად აისახოს მაგალითად ინვესტორების განწყობაზე. მათ შეიძლება აღიქვან როგორც ერთგვარი ტენდენცია გადასახადის გაზრდისკენ, ძირითადად ამ არგუმენტებით საუბრობდნენ ოპონენტები. ისა მე მოვადეთ ბატონო თავმჯდომარე, მაგრამ და ოპონენტები რისი? თქვენი საპარლამენტო უმრავლესობის თუ ვისი? თუ პარლამენტის პირველი პირისთვის თავისუფლების აქტის მხარდაჭერები ოპონენტები არიან, მაშინ სრულიად გასაგებია დამოკიდებულებაც ბიზნესის მიმართ მისი და მოდი ასე ვიტყვი, ბიზნესის იმ საღი ნაწილის მიმართ, რომლებიც არ არიან შემჩნეულნი კონფორმიზმში და პოლიტიკურ კეკლუცობაში. სამწუხაროა, რომ ასეთები ცოტანი იყვნენ და არიან დღესაც, ცოტანი იყვნენ 2010-ში და ცოტანი არიან დღესაც 2017-ში. მე მსურს რომ პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართო და ვუთხრა, რომ თავისუფლების აქტი არის განსაკუთრებული მონაპოვარი და ეს მონაპოვარი შეიძლება პირადად მისიც გახდეს და თუ თქვენ უზრუნველყოფთ მის შენარჩუნებას, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე და ამ პოლიტიკური ფორმაციის ერთ-ერთი ლიდერი, მეწმუნეთ, ამას ექნება პირადად ჩემთვის მისი ხელმეორედ მიღების ძალა. მაშინ როცა ნამდვილად ვერ წარმომედგინა, რომ მაშინდელი, ანუ 2010 წლის დროინდელი მინისტრთა კაბინეტი და ადმინისტრაცია შეძლებდა ამ პაკეტის გატანას. რადგან იმ პერიოდში ვნახე ბევრი იავარქმნილი სხვა კანონმდებლობა, მათ შორის რეფორმისტული, რომელიც მახინჯდებოდა პარლამენტში შესვლისთანავე. დიახ, ეს პირადად თქვენი პარლამენტის თავმჯდომარის ვალდებულებაა ბიზნესის და საზოგადოების წინაშე. რა პოლიტიკური შეხედულებების არ უნდა გქონდეთ პირადად თქვენ და მართველი პარტიის წარმომადგენლებს. ეს არის ლამის ერთადერთი და უნიკალური ჩანაწერი, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია საქართველოს პოზიციონირება არა მხოლოდ ინვესტორებთან, არამედ მთავრობებთან, მულტინაციონალურ კორპორაციებთან, უბრალოდ მდიდარ ადამიანებთან, რომლებიც დაინახავენ ერთგვარ გარანტიებს ამ თვითშეზღუდვის საკონსტიტუციო ჩანაწერის ფონზე, რომ წინა წლებში საკუთრების უფლებების უხეშ ექსპროპრიაციაში არაერთხელ შემჩნეული საქართველოს ამ ტიპის კანონმდებლობით მიდის წინ. და ეს არის ლამის ერთადერთი, რითაც ჩვენ შეგვიძლია გავყიდოთ ის მიმზიდველობა, ის საინვესტიციო პოტენციალი და პორტფელი, რომელიც გააჩნია საქართველოს მკვეთრად მინიმალური ან თუნდაც არარსებული სხვა რესურსების ფონზე. დიახ, ჩვენი სხვაობა სხვა ქვეყნებთან არის და რჩება კვლავ ადამიანები, იდეები, გახსნილობა, საკუთრების და ფინანსური დაცულობა, რომელიც სწორედ ამგვარ კანონებზე და ამგვარ ნორმებზე იგება. ამიტომ ველი თქვენს დასტურს ან რეფერენდუმს ამ თემაზე და საკმაოდ საინტერესო განხილვების ფონზე, რომელსაც მე მგონი განსაკუთრებულად ასუქებენ ჩვენი პოლიტიკური ток-შოუები იქნება თუ პოლიტიკური გადაცემები. მე აქ გავჩერდები და ან ნავაპიაშვილთან გადავდივარ, ან რას ფიქრობ შენ ამ ნორმაზე? ანუ ამ შემთხვევაში აქვს თუ არა თქვა პარლამენტს სურვილი რომ მოხდეს შენი აზრით ამ ნორმის გადახედვა თუ მამოწურულია ეს? ეს ის შემთხვევა, როდესაც ჯერ ისევ საუბარი გაგრძელდება, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ გადამწყვეტი პოზიცია იყო უკვე ნათქვამი ამასთან დაკავშირებით და როგორც ჩანს, პოლიტიკოსები კვლავ გააგრძელებენ ამ მრჩევლების მხრიდან ნებისმიერი არჩევანის ამ შემთხვევაში დამსახურებას მათი სიკეთეების, თორემ კეთილგანწყობის. ნუ და ასე იყოს, მაგრამ დილის პროლოგის ნაწილში მხოლოდ ერთი შემიძლია ვთქვა, რომ და ასე იყოს ამ საკითხზე, რომელიც მისამების ნაწილში იყო მთავარი გამოხატული, უბრალოდ არ შეიძლება რომ ითქვას. პარლამენტის თავმჯდომარე საუბრობდა, რომ მხარდამჭერების პოზიციებიც ვერაფრით ხდება, არათუ მისაღები, არამედ ამ დრომდე საფუძვლიანი არგუმენტებიც კი რთული მოსაზმენია და ტრადიციულად უფრო მსუბუქი თემა უნდა ავირჩიო პრინციპში, ვიდრე პოლიტიკური ნაწილი. და სხვათა შორის მელოდიურიც. მაკარტნი ამბობდა, რომ
სიმღერის CD-ა დაებადა, როდესაც რთულ პერიოდში ალბომზე ბიტლზე მუშაობდა, როდესაც სიზმარში დედა ნახა და მაგარტნი ხსნიდა, რომ დედამისი იქცა ამ სიმღერის Mother Mary-ს გავლენად. მოგვიანებით მან დაამატა, რომ რა კარგი იყო, რომ კვლავ ვეწვიე, თავი ბედნიერად მიმაჩნდა იმ სიზმრის ხილვის გამო. Let it be, სწორედ მაშინ დაიწერა ეს სიმღერა და მოგვიანებით ის ინტერვიუში აღნიშნავდა იმასაც, რომ სწორედ დედა მიმართა, ასე, ყველაფერი კარგად იქნება, უბრალოდ ასე იყოს. 1970 წლის 8 მაისს გამოვიდა ბიტლზის ალბომი Let it be. ჯგუფის წევრები ცოცხლად არჩენლები დღეს დააბეჭდნენ, თუმცა მათი მუსიკა განსაკუთრებით პოპულარული რჩება დღესაც. მათ შორის Game of Thrones-ის ფინალის სცენას ცნობილი სიმღერა Let it go დაადეს, რომელიც ძალიან მოუხდა სხვათა შორის. ჯგუფს რაც შეეხება, არ მეგულება ადამიანი, ვისაც Let it be ასე იყოს განწყობაზე დააყენებდა და ნებისმიერ შემთხვევაში დარწმუნებული რომ განწყობაზე ის მოქმედებს. მოკლედ, ბიტლზის ალბომების გაყიდვა უპრეცედენტოა და მთელი მსოფლიოს მასშტაბით 600 მილიონს აჭარბებს. ისე მაკარტნის სიმღერების შექმნის ისტორიას ყოველთვის აქვს რაღაცა განსაკუთრებული თემა და ცალკე ისტორიების გამყოფა შეგვიძლია. მაგალითად, Yesterday-ზე ის საუბრობდა, რომ ძილში მოესმა საბოლოო სახე კი დილის საუზმეზე ერბო კვერცხის ჭამისას მისცა ამ სიმღერას. მოკლედ, ძალიან ჩახლართულია ბიტლზის ფანების დაკვირვებები, უფრო კვლევებიც კი ჯგუფის სიმღერებთან და მათი ალბომების გარეკანებზე გამოსახულ კომპოზიციებთან დაკავშირებით. ამ ნაწილს დილის საქმიანი ეთერისათვის აღარ გავშლი, ისედაც ვრცელი შესავალი გამოგვიდა და მოდით მოკლებით და კოლაჟზე გადავიდეთ, თუმცა მე მგონი კიდევ საინტერესო ამბები გვაქვს დღევანდელი დღისთვის შემონახული. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ აღმოაჩინე, რომ მაკარტნის გამორჩეული ორი ჰიტი ორთავე სიზმარში ასე თქვა მოელანდა და მოუვიდა, წარმომიდგენია რა ინსპირაციასთან გვაქვს საქმე. Mother Mary, აგერ Let it be, თუ არა, უკაცრავად Yesterday და მხოლოდ შემიძლია ვთქვა, რომ გასაოცარ ფაქტებს აღმოაჩენს ხოლმე ადამიანი საქმიან დივაში. მადლობა ანა ლაპიაშვილს. მე მიხარია, რომ მისი ხმა ნარნარი ესმის ასევე ჩვენს რადიო მსმენელს, რადიო თბილისის და რადიო ჰერეთის საშუალებით. ხო, მართლა Let it be და ანას მაინც შევეხიდები. ბევრი აფერი სჭირდება, მაგრამ მაინც კიდევ ერთი ინფორმაციით, რომელიც გუშინ გვიან საღამოს გავცელდა, ძალიან გამახარა ამ ამბავმა. იტალიაში San Remo ჯუნიორის სიმღერის კონკურსზე საქართველოს 11 წლის ლიზი წერეთელმა წარადგინა და უმაღლესი ჯილდოც მოიპოვა. კონკურსზე ახალგაზრდა შემსრულებელს პროდიუსერი ნატო დუმბაძე და კომპოზიტორი გიგა კუხიანიძე ახდნენ, სწორედ მათ გაავრცელეს ეს საოცრად სასიხარულო ინფორმაცია, რომელსაც სული და გულით უერთდებით ჩვენი საქმიანი ეთერით, წარმატებები ლიზი წერეთელს და დარწმუნებული ვარ, რომ ის კიდევ ძალიან ბევრს და მნიშვნელოვან სიტყვის თავის სიტყვას ხადია და თავისი ხმით. აბა რა ეგონათ ახლა იტალიელებს, წერეთლის ქალი რო ჩავიდოდა იქა, დაამთავრებდა ყველაფერს. აი ესე ვიცით ქართველებმა ორშაბათობით, კვირასაც და შაბათსაც, მოკლედ გავაუცეთ ევროპა ყველაფრით. მოდი ვნახოთ კიდევ რითი. რადგან არ დაიშალა და მილოცვების დაძელი დაიწყო, მაშინ კიდევ ერთი. როგორ მართალია, სერბეთი გეთანხმებით. კიდევ ერთი ამბავი, სერბეთში, ქალაქ ნოვში, ევროპის ჩემპიონატზე ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავ ზურაბ დათუნაშვილმა ევროპის ჩემპიონობა კიდევ ერთხელ მოიპოვა და ის ფინალში გახდა გამარჯვებული 4-2 დაამარცხა რაძიკ კულიევი. ის უკვე ევროპის ჩემპიონი მეორედ გახდა და თანაც ზედიზე, წინა წელს მან 75 კილოგრამ კატეგორიაში გაიმარჯვა და წელს კი მისი ასპარეზობის წარმატება 80 კილოგრამ კატეგორიაში იყო, მოკლედ წარმატებებს და ვულოცავთ გამარჯვებას. ესეც ასე. მე მგონი დროა კოლაჟი ვნახოთ კალენდრის. დროა კოლაჟსაც გადავხედით. 1945 წლის 8 მაისს შუაღამისას საბჭოთა ჯარების მიერ დაკავებული კალჰოსტის გარეუბანში გერმანიის უმაღლესი მთავარსარდლობის წარმომადგენლებმა ხელი მოაწერეს აქტს ფაშისტური გერმანიის შეიარაღებული ძალების უსიტყვო კაპიტულაციის შესახებ. დოკუმენტს ხელი მოეწერა ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთისა და საბჭოთა კავშირის წარმომადგენლებთან ერთად. კაპიტულაციის ტექსტში ნათქვამი იყო: გერმანიის შეიარაღებული ძალები უსიტყვოდ ნებდებიან გამარჯვებულებს. ხვალ 8 მაისს 23 საათსა და 1 წუთზე შეწყვეტილი იქნება ყოველგვარი მტრული მოქმედება. 1945 წლის 8 მაისს ვერმახტის კაპიტულაციის შემდეგ ევროპაში მეორე მსოფლიო ომი დასრულდა. გერმანიის კაპიტულაცია ძალაში ოფიციალურად 9 მაისს შევიდა. მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების დღე საფრანგეთში და ევროპის სხვა ქვეყნებში სწორედ 8 მაისს აღინიშნება.
კომპანია Coca-Cola-ს ისტორია 1886 წლის 8 მაისს ამერიკის პატარა ქალაქ ატლანტაში იწყება. სასმელი შეიქმნა მოყვარული ქიმიკოსის ჯონ პემბერტონის მიერ საკუთარი სახლის ეზოში. გადმოცემით, სწორედ 8 მაისს მოხარშა ჯონმა ახალი სიროფი და თავისი აღმოჩენის გასაცნობად მეგობარს დაუძახა. მან მოუგონა მოგვიანებით ახალსასმელს სახელიც და ლოგოც. ბუღალტერს ლამაზი კალიგრაფია ჰქონდა და საკუთარი გემოვნებით გამოყვანილი ასოებით დაწერა სიტყვა Coca-Cola. ის დღემდე Coca-Cola-ს ლოგოტიპია. ინგლისური როკ ჯგუფ Beatles-ის უკანასკნელი სტუდიური ალბომი Let It Be 1970 წლის 8 მაისს გამოვიდა. ალბომი გამოიცა ჯგუფის დაშლის შემდეგ. ქრონოლოგიურად ეს არ იყო უკანასკნელი ჩანაწერი ალბომი, რადგან მის შემდეგ ჩაიწერა Abbey Road-ი, თუმცა ის უფრო ადრე გამოვიდა. ბოლო ალბომის ჩაწერისას ლენონს უკვე ჰქონდა ნათქვამი, რომ მიდის ჯგუფიდან, მაგრამ პრესისათვის განცხადება არ გაკეთებულა. ჯგუფის უკანასკნელი ახალი სიმღერა ეკუთვნოდა ჰარისონს და ისიც შევიდა ალბომში სახელწოდებით Let It Be. კიდევ ორჯერ გელოდებათ საინტერესო კოლაჟები დღევანდელი დღის მნიშვნელოვანი ამბებით. ახლა კი დრო არის რომ უკვე ჩვენს დღევანდელ განრიგს გადავხედოთ. რითი არის გამორჩეული ოქრებათი დღე ვისველოდებით, ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები და ვინ იწყებს საქმიანი დილას. მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. coocks თანადამფუძნებელი ლუკა კილასონია და გიორგი კობაიძე. დავით ბაქრაძე საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ვითების მსხურებას უთმობთ ორშაბათის რუბრიკას, რომელსაც მედიის განვითარების ფონდთან და აღმოსავლეთ-დასავლეთ მართვის ინსტიტუტის ექსესის პროექტის ფარგლებში ვამზადებთ. დალი ხომერიკი საერთაშორისო განათლების ცენტრის ამერიკული საგანმანათლებლო ქსელის კონსულტანტი იქნება ჩვენი სტუმარი. მას პინძლობთ ჯიმ შერჩხაიძე ასკანელი ძმების დამფუძნებელს. ნიკა ქარდავა პროპერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი ზვიად არჩვაძეს დამოუკიდებელ კონსულტანტს უმასპინძლებს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. დილა რა თქმა უნდა საქმიანია, ეს ყველაფერი ხდება TV პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, FM 102 და 8 და 93 და 5. მოკლედ მაგარი ამოქოქილები ვართ, ვერ გაგვაჩერებს ვერაფერი. გველის საინფორმაციო კოლაჟის სუპერ საინტერესო ჩამონათვალი, რომელსაც ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი გაგვაცნობს. ანა, დილამშვიდობის რა გაგვიმზადე დღეს? სანამ ბიზნეს და ეკონომიკის სიახლეებზე გადავალ და დარწმუნებული ვარ მენდობით რომ საინტერესო ჩამონათვალი იქნება. ბოლოს სიახლეები უნდა გაგაცნოთ საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნებიდან, რომელიც მათ შორის ეკონომიკაზე განსაკუთრებულ გავლენას მოახდენს და ვალუტის კურსთან დაკავშირებითაც იქნება ამასთან დაკავშირებით რეპლიკები. ფრანგულმა ტელეარხებმა ფრანსორმა ჩაატარა მეორე ტურში ემანუელ მაკრონის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გამოცხადებისათვის პირველი ეგზიტ პოლები და 65.1% მიიღო მაკრონმა, როგორც ისინი ამბობენ, ხოლო მარინ ლეპენმა 34.9%-ის მხარდაჭერა დაიმსახურა არჩევნებზე მისული ფრანგი მოსახლეობის. დაახლოებით იგივე შედეგი იყო მეორე ფრანგული ტელეარხის BFM-ის ეგზიტ პოლების მხრიდანაც გამოცხადებული. წინასწარი შედეგების გამოქვეყნება მართალია მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა, მაგრამ მსოფლიო მედიის წარმომადგენლებმა მაკრონი გამარჯვებულად უკვე დაასახელეს, საქართველოს პრეზიდენტმა უკვე მიულოცა მას გამარჯვება და მათ შორის დონალდ ტრამპის ტვიტიც ვნახე მაკრონის გამარჯვების მილოცვასთან დაკავშირებით. მე მგონია, იცი რა შტაბეშტილება დამჭა გუშინ საღამოს, რომ ემანუელ მაკრონის გამარჯვება, ემანუელ მაკრონზე საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ, ანა ჩვენ ჯერ კიდევ პირველი ტურის ბოლოს, გუშინ ისეთი განხილვა იყო სოციალურ ქსელში განსაკუთრებით, რომ მეგონი თემა აღარ დარჩა, სრულად ლეგალიზებულია და მან უკვე განაცხადიც კი გააკეთა თუ რას აპირებს ხვალიდან ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. რომ გადაიშლება ახალი ხობამდე დიდი იყო რომ მე მგონი დამაჯერებელი არის ნებისმიერ შემთხვევაში ის პროგნოზები რომელიც მათ შორის მედია საშუალებებმა გაავრცელეს. ხო, მე სამწუხაროდ არ ჩავრმავები ვარ 2009 წელს მაგალითად რასაკეთებდა 39 წლის წელს ემანუელ მაკრონი, მაგრამ დარწმუნებით ვიცი რომ რუსეთის დედაქალაქის მოსკოვის მაშინდელი მერი იური მიხეილიძე ლუშკოვი იყო ერთ-ერთი მათთაგანი და საკმაოდ აქტიურობდა და ავანგარდში იყო აფხაზეთის თემისა და დაჟინებით ითხოვდა აფხაზეთისთვის დამოუკიდებლობის აღიარებას და ის რამდენჯერმე თუ მინიმუმ ერთხელ მაინც მე რაც ის საქმის კურსშიც ვარ ეწვია კიდეც აფხაზეთს, მაგრამ ამან ყველაფერმა არ შეუშალა ხელი, აწუკვე მოსკოვის ყოფილ მერს
რომ თავის მეუღლესთან და თანმხლებ პირებთან ერთად სწვეოდა საქართველოს და დამტკბარიყო ადგილობრივი რა თქმა უნდა ქართული ნაირსახეობებით სხვადასხვა სიამოვნებებისა გუშინ სოციალურ ქსელში გავრცელდა სხვადასხვა ფოტოები რომ მოსკოვის ყოფილი მერი ეწვია მათ შორის მამა სერაფიმესაც რომელსაც გამორჩეული გალობა აქვს თუმცა მე არ ვიცი რა ხმით გალობენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები და რატომ არ მოქმედებს შესაბამისი კანონი და ეს კანონი რატო არ ვრცელდება მოსკოვის ყოფილ მერზე და მის მილიარდელ მეუღლეზე, აი ქალბატონი ელენე ბატურინა, რომელიც Forbes-ის რეიტინგებითაც კი მუდმივად იმყოფება წამყვან 500-ში ყველაზე მდიდარი ადამიანებისა მსოფლიოში. ნამდვილად არ ვიცი იმყოფებოდა თუ არა აფხაზეთში, თუმცა დარწმუნებული ვარ, მისი დეველოპერული გაქანებები იქაც ყოფდა ასახვას, მაგრამ აი იური მიხეილიძე რგუშკოვი, რომელიც რითაც უნდა დატკბეს იმით ამ ქვეყანასთან დაკავშირებით, მათ შორის ქართული სუფრა იქნება ეს, ქართული ჰანგები, სულიერი მამების გალობა თუ სხვა რა, ფაქტია რომ კანონი დაევა. შენ რას ფიქრობ? ყველაზე რთულად პრინციპში აღსაქმელი იყო თავად რუსული მედიის მხრიდან მინიშნება იმასთან დაკავშირებით, რომ ლუშკოვი არ ღვევს კანონს ოკუპაციის შესახებ, რომელიც საქართველოში მოქმედებს, რომლის თანახმადაც ის ადამიანები, რომლებიც აფხაზეთის საზღვარს გადაკვეთავენ არაღიარებული საზღვრიდან საქართველოს ტერიტორიაზე ვერ მოხვდებიან შესაბამისი კანონის მოქმედების გარეშე, ანუ რიგ შემთხვევაში გულისხმობა პატიმრობა ან ფულადი ჯარიმა. ნუ მთელი დღის განმავლობაში გვექნება დარწმუნებული ვარ, მათ შორის ჩვენი პოლიტიკური გადაცემებით ამ თემასთან დაკავშირებით ხელისუფლების წარმომადგენლების კომენტარის მოსმენის საშუალება იმ ადამიანების, რომლებსაც ევალებათ მათ შორის ამომრჩევლების მხრიდან მათ მიერ ან მათი წინამორბედების მიერ მიღებული კანონების დაცვა და ამ კანონების შესრულებაზე მითითება. აბსოლუტურად გეთანხმები და თუმცა თუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ კანონი არ კანონობს, იყო რამდენიმე მცდელობა, რომელიც ლოგიკური მარცხით დამთავრდა და დასრულდა ამ კანონის გაუქმებასთან თუ მისი რედაქციის შესვლასთან დაკავშირებით, ლეგალიზება მაინც გაუკეთოთ იმის სურვილებს, რომელიც არც ერთ შემთხვევაში არ უნდა წარმოადგენდეს ინდულგენციას რომელიმე ტიპის ადამიანისთვის. იქნება ეს მოსკოვის მერი, იქნება ეს ერთ-ერთი უმდიდრესი რუსული ოჯახი, თუ სხვა რა ბანალური მიზნებით ამ მიზეზებითაც არ უნდა იყვნენ ჩამოსულნი საქართველოში. აქ ზღვარი ქართულ სტუმარ მასპინძლობაზე არ გადის. აქ არის ზღვარი იმისი, რაც წესდება კანონის მიხედვით და ეს კანონი დარღვეულია. იყო თუ არა განხილვების ცალკე თემა, ფაქტია დღეს კანონი მოქმედებს და ფაქტია რომ დღეს უნდა დაველოდოთ ნებისმიერ შემთხვევაში განმარტებებს, იმ განმარტებებს, რომლის ვალდებულებაც აქვთ, რომ გააკეთონ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, მათ შორის და არა მხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. მოდით ჩვენ ბიზნეს სიახლეებს დავუბრუნდეთ, ჩვენი მაყურებლებისათვის, ტელეპიროზე და რადიო მსმენელებისათვის რადიო ჰერეთს და თბილისზე, უკვე კარგა ხნის ნალოდინი ბიზნეს სიახლეების როლს, რომელსაც რამდენიმე წამში დავიწყოთ. თბილისის გენერალური განვითარების გეგმა საკრებულოში დასამტკიცებლად სექტემბერში უნდა შევიდეს. დედაქალაქის მერის განცხადებით, თბილისის მერიისათვის ამ გეგმის ჩაბარება სამუშაო ჯგუფის მხრიდან 2-3 კვირაში მოხდება, რის შემდეგაც უკვე ზაფხულის განმავლობაში მისი სახალხო განხილვებია დაგეგმილი. დავით ნარმანიას თქმით, თბილისის გენერალური განვითარების გეგმაზე მომუშავე ჯგუფს გეგმის ჩამოსაყალიბებლად წელიწად ნახევარი ჰქონდა მიცემული. ეს პერიოდი კი მაისისთვის ბოლოს იწურება. დედაქალაქის მერის ინფორმაციითვე ჯგუფის წევრებთან ერთი შეხვედრა მერის ხელმძღვანელობაში უკვე ჰქონდა და გამოითქვა შენიშვნები და გენერალური გეგმა შესაბამისად იხვეწება. თბილისის მერი ამბობს, რომ ამ გეგმის მიხედვით ბევრი სიახლე იქნება და მშენებლობებთან დაკავშირებით ახალი რეგულაციები შემოვა. თბილისის გენერალურ გეგმაზე ვისაუბრებთ გადაცემის ბოლოსაც, განაშენიანების სიახლეები დეველოპერულ რუბრიკაში ლიკა ქარდავასთან იქნება გაშლილი და კიდევ ერთი სიახლე, რომელიც დედაქალაქის მერისგან ვარაზის ხევი მელიქიშვილი კოსტავას სამკუთხედზე დაგეგმილ ცვლილებებს ეხება. დავით ნარმანია ამბობს, რომ მელიქიშვილზე საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის ორმხრივი მოძრაობა ზაფხულიდან აღდგება. მისივე თქმით, ახლახანს დასრულდა კვლევა, რომლის თანახმადაც მელიქიშვილზე სპეციალურად ავტობუსებისათვის ხაზი მოეწყობა და მასზე სხვა
სხვა სატრანსპორტო საშუალებებს მოძრაობა არ შეეძლებათ. პროექტის დასრულების შემდეგ კი ფილარმონიიდან ავტობუსები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისაკენ მელიქიშვილის გამზირით იმოძრავებენ და აღარ მოუწევთ ფილარმონიიდან გმირთა მოედანზე ჩასვლა და შემდეგ ბარაზის ხევით უნივერსიტეტისაკენ გადაადგილება. გადაიღეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში, რომელსაც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს აწარმოებს საქართველოში პროგრამა ახორციელებს საპროდიუსერო კომპანიას Geostar Enterprise ქეშრებით მექანიზმის საშუალებით საქართველოში კინოგადაღებისათვის დახარჯული კვალიფიციური ხარჯების 20% აუნაზღაურდა. ინდური მძაფრსიუჟეტიანი მხატვრული ფილმის გარუდა ვეგას გადაღებები გასული წლის შემოდგომის პერიოდში საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, მათ შორის ბორჯომში, კახეთში, ჭიათურაში, თუმცა და თბილისში ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და გადაღებების მსვლელობისას 20 ადგილობრივი მსახიობი იყო დასაქმებული. ჯამში დღეს ამ პროექტის შეჯამებისას შეგვიძლია ვთქვათ, რომ 5 პროექტის შედეგად ჯამში 7.310.000 ლარია დახარჯული და ადგილობრივად სულ დასაქმებული იყო 650 ადამიანი. თბილისში გაცნობიტი სახის ღონისძიება ინტენსიური სასწავლო კურსი კინოწარმოების მენეჯმენტის შესახებ გაიმართა, რომელიც 2017 წლის 8 მაისიდან 12 მაისის ჩათვლით ჩატარდა და ეს ღონისძიება საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოებს საქართველოში პროგრამის გადაიღე საქართველოში ორგანიზებით იმართება. თავად პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით ხორციელდება და არტარიას მხარდაჭერა აქვს. სასწავლო კურსის ფარგლებში კი ამერიკული კინოსტანდარტების შესაბამისად მისად გადამზადდებიან ქართული კინოწარმოების მენეჯერები. თავად კურსს მოწვეული ამერიკელი კინოწარმოების მენეჯერი რებეკა რიბო გაუძღვება. აწარმოებს საქართველოში პროგრამის ფარგლებში ხორციელდება კინოინდუსტრიის მხარდამჭერი კომპონენტი გადაიღე საქართველოში, რომელიც გულისხმობს საქართველოს როგორც ლოკაციის პოპულარიზაციას მსოფლიო მასშტაბით. ჩვენ ვახორციელებთ 20-დან 25%-მდე ავტორიზებული ხარჯების ანაზღაურებას და მიუხედავად იმისა, რომ პროექტი არც თუ ისე დიდი ხანია, რაც დაიწყო, გვაქვს პოზიტიური შედეგები, 5 ფილმია უკვე გადაღებული საქართველოში. ამერიკის საელჩომ პროგრამისთვის გადაიღე საქართველოში, რომელიც ხორციელდება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ორგანიზებით გამოყო პროდიუსერი რებეკა რიბა, რომელიც ჩაატარებს სხვადასხვა ვორქშოპებს ერთი კვირის განმავლობაში. მთავარი მიზანი ისაა, რომ ამერიკის საელჩო მხარს უჭერს საქართველოში ეკონომიკურ წინსვლას, რომლისკენაც ერთ-ერთი გზა არის განმოვითაროთ ქვეყანაში კინოინდუსტრია. ამიტომ ჩვენ გვსურს, რომ ჰოლივუდის ფილმები და გადაცემები იყოს გადაღებული საქართველოში, მაგრამ ამისთვის იმ ადამიანთა რაოდენობა, რომელიც დღეს კინოინდუსტრიაშია გაერთიანებული, უნდა იყოს კვალიფიცირებული. სწორედ ეს კურსი ემსახურება მათი კვალიფიკაციის ამაღლებას აღნიშნულ სფეროში. ეს არის 5-დღიანი კურსი, სადაც მე მეყოლება 3 ჯგუფი. მე ვისაუბრებ ისეთ ადამიანებზე, რომლებიც იღებენ მონაწილეობას ფილმის გადაღებაში. ასევე ისეთ საკითხებზე, როგორიცაა კინოინდუსტრიის ეკონომიკისა და დაგეგმვის დეპარტამენტი. განხილული იქნება ყველა იმ ადამიანის როლი, რომელიც აქტიურად არის ჩაბმული აღნიშნულ პროცესში. მიმდინარე წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონის განმავლობაში ყაზახური ავიაკომპანია Scat Airlines-ი ოპერირება საქართველოს სამივე საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით განახორციელებს. ავიაკომპანია აქტაუდან ქუთაისის მიმართულებით რეგულარულ საჰაერო მიმოსვლას იწყებს. Scat Airlines-ი რეგულარულ ფრენებს განაახლებს ასევე აქტაუ ბათუმის მიმართულებითაც და აქტაუ ქუთაისი აქტაუ Scat Airlines-ისათვის ახალ მიმართულებად იქნება დასახელებული. აქტაუ ბათუმი აქტაუ საჰაერო ხაზზე კი ოპერირება ყაზახურმა ავიაკომპანიამ გასულ წელს დაიწყო და ფრენებს ზაფხულის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე ასრულებდა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ ავიაკომპანიას რეგულარული ფრენების შესასრულებლად ნებართვა 5 მაისს მიენიჭა. ირანული ავიაკომპანია Taban Airlines კი, რომელიც საქართველოს ავიაბაზარზე 2016 წელს შემოვიდა, თეირანი-თბილისი-თეირანის მიმართულებით ფრენის სიხშირეს გაზრდის. Taban Airlines-ი 2 სიხშირის ნაცვლად კვირაში 6 ჯერ ფრენს, გაზრდილი ფრენები 7 მაისიდან 22 სექტემბრამდე ყოველ დღე შაბათის გარდა ყველა დღე შესრულდება. ავიაკომპანია გათვლას გაზრდილ მგზავრთნაკადზე აკეთებს ირანელი ტურისტებისათვის საქართველოს გახსნის შემდეგ მათი რაოდენობა მკვეთრად არის გაზრდილი. გასულ წელს მაგალითად ქვეყანას 3651 ვიზიტორი სტუმრობდა, წლიური ზრდა კი 1008% შეადგენდა. პირველ 4 თვეში ქვეყანაში უკვე 50000-ზე მეტი ვიზიტორია შემოსული.
ტავ-ჯორჯია წელს მგზავრთ გადაყვანის რეკორდულ მაჩვენებლებს ელოდება. თბილისისა და ბათუმის აეროპორტების ოპერატორი კომპანიის გენერალური მენეჯერის მოადგილე ამბობს, რომ 2017 წელი ლიდერი წელი იქნება ავიაციის ისტორიაში. ოპტიმის წლის დასაწყისის მაჩვენებლები ამპარებს. აპრილში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთა 53%-იანი ზრდა დაფიქსირდა, ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში კი 51%-იანი. თია ზაქარაძის განცხადებით, ზაფხულის სეზონზე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 7 ახალი ავიაკომპანია შემოდის, მათ შორის არის Galfiari, Nordavia, Wings of Lebanon და Air Arabia, რომლებიც ბათუმიდან იწყებენ რეისების შესრულებას. აქტიურდება ასევე ქართული Georgian Airways-იც, რომელიც ბარსელონას და ლონდონის მიმართულებით იფრენს, განაახლებს შიდა რეისს ბათუმის მიმართულებით. ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებების ტოპ 5-ეული კი, სადაც ტურისტები თბილისიდან მიემგზავრებიან, ამ დროისათვის ასე გამოიყურება, ეს არის მოსკოვი, დუბაი, სტამბოლი, კიევი და თეირანი. აქვე საერთაშორისო ავიაკომპანიის სიახლეები და Turkish Airlines-ის შესახებ რამდენიმე ინფორმაცია. ეროვნული ავიაგადამზიდავი თურქული Turkish Airlines-ი მგზავრთნაკადის შემცირებაზე ჩივის. სტატისტიკური ინფორმაციის მიხედვით 2017 წლის პირველ კვარტალში Turkish Airlines-ის 13 მილიონი მგზავრის მომსახურების გაწევის შესაძლებლობა ჰქონდა. გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით კი ეს 8%-ით შემცირებული მაჩვენებელია. იანვარ-მარტში ავიაკომპანიაში შიდა მგზავრთ გადაყვანები 2.9%-ით, საერთაშორისო გადააზიდვები კი 11.8%-ით შეუმცირდა. შედარებისთვის 2016 წელს მგზავრთნაკადი 2.5%-ით 61.700,000 მგზავრამდეა გაზრდილი. 2016 წელს კი შიდა ტრაფიკი 3.7%-ით, ხოლო საერთაშორისო 1.7%-ით გაიზარდა. 2016 წელს Turkish Airlines-ის სუფთა ზარალმა 77 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს იმ ფონზე, როდესაც 2015 წელს ავიაკომპანიის მოგება 1.7 მილიონს გაუტოლდა. თელიანი ველი აქციების მორიგ ემისიას გეგმავს ნებართვის მისაღებად მენეჯმენტმა აქციონერებს ოფიციალურად მიმართა და კაპიტალის 120 მილიონი აქციით გაზრდა ითხოვა. თუ აქციონერები შეთავაზებას დათანხმდებიან, აქციების რაოდენობა 520 მილიონამდე გაიზრდება, კაპიტალი კი 5.2 მილიონამდე. თითო აქციის ნომინალური ღირებულება 0.1 ლარია, რაც თანხად განთავსდება, ეს ჯერ ცნობილი არ არის. წინა ემისიას თუ გავითვალისწინებთ, აქციები დაახლოებით 65,000 დოლარად განთავსდა. შედეგად აქციონერებმა კომპანიაში 13 მილიონი დოლარი შეიტანეს. თუ ამავე ფასად მოხდება აქციების შესყიდვა, ახალი ინვესტიცია დაახლოებით 7.8 მილიონი დოლარი იქნება. მოკეთ, ასეთი იყო ბიზნეს სიახლეების ეს ნაწილი, აუცილებლად უნდა დაელოდოთ მეორე ნაწილსაც. ახლა კი დღევანდელი დღის წესრიგს გადავხედოთ. 10 რომ 10 წუთი დააკლდება მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ვიქტორ დოლიძე სემინარს მასწავლებელი მეგზური ევროპისაკენ გახსნით. 12 საათზე პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა გაიმართება და 13 საათზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტში აზარტული და მომგებიანი თამაშების საკანონმდებლო ინიციატივის მუშაობელი სამუშაო ჯგუფის შეხვედრაა ჩანიშნული. 15 საათზე უკვე ბიუროს ხდომაზე შეიკრიბებიან კანონმდებლები და მიმდინარე კვირის დღის წესრიგსაც დაგეგმავენ. აი როგორ გაგვიწერა დღის წესრიგი ეროვნულმა ვალუტამ და არა მხოლოდ კვირის დასაწყისში, ამას სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. მოგესალმებით. ნახოთ ორშაბათის მონაგარე. 1 დოლარის ფასი 2 ლარსა და 44 თეთრს სულ ოდნავ ჩამოწდა, ევრო 2 ლარი და 67 თეთრი ღერს ეროვნული ბანკის მიერ ბოლო განახლებულ სიაში, თუმცა ბლუმბერგის ტერმინალზე ევროს ფასი ლარისთვის 2 ლარსა და 68 თეთრს აღწევს, ამიტომ მეტად გაძვირებას უნდა ველოდოთ დღეს. ბრიტანული გირვანქა სტერლინგის ფასი ანალოგიურად 3 ლარსა და 14.9 თეთრამდე წვერ აღწევს ეროვნული ბანკის ბოლო განახლებით, თუმცა ბლუმბერგზე 3 ლარსა და 16 თეთრს აჭარბებს. ერთი მანათი ლარსა და 45-ზე ოდნავ მეტი ღერს, ლირაც ოდნავ
ოდნავ გაძვირებულია და 68.9 თეთრი ღერს. კვირას ევროსპედი საფრანგეთის არჩევნებზე ეკიდა, რა თუ უცხოურ ბირჟებზე გაინტერესებთ. მაკრონის გამარჯვება ნიშნავდა, რომ პოლიტიკური ვისკი საფრანგეთში ჩაცხრა, ლეპენის გამარჯვება კი ნიშნავდა საფრთხეს, რომ ევროკავშირის სიდიდით მეორე ეკონომიკა ერთიან სავალუტო სივრცეს დატოვებს კავშირთან ერთად. საბედნიეროდ ყველაფერი კარგისკენ მიდის, მაკრონი ემარჯვებს და ევროც მყარდება. დღეს 1 ევროს ფასი დოლარსა და 10 ცენტამდე მყარდება, გირვანკა სტერლინგის ფასი დოლარსა და 30 ცენტამდე აღწევს. დოლარი ზოგადად შესუსტებულია და ძირითადად სავალუტო კალათის მიმართ CAF-ის 6-თვიან რეკორდს ხსნის, მიუხედავად იმისა, რომ კარგი მონაცემები დადო დასაქმების სტატისტიკა, მაგრამ როგორც ჩანს, ინვესტორთა ყურადღება ევროპაში მიმდინარე მოვლენებმა მოიტაცა. იაპონური იენის ფასის ზრდაც დოლარის ზრდასთან ერთად ოდნავ ფერხდება და 1 დოლარი დაახლოებით 113 იენი ღირს. ბიტკოინის ფასი 1569 დოლარამდე ასული, როგორც ჩანს, ეს კრიპტოვალუტა ციფრულ ოქროდ იქცევა. თუმცა წინააღმდეგობის წერტილი ახლოსაა და ამიტომ ცოტა ხანი მოცდა სჯობს თუ ბიტკოინის შეძენას აპირებთ. შეიძლება ფასმა კორექტირება გააკეთოს და გარკვეული პერიოდით ქვევითაც დაეშვას. ასევე მინდა გითხრათ, ბლუმბერგის ტერმინალის ფასები სხვადასხვა ვალუტასთან ლარის მიმართება თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ შეხვიდეთ Forbes G-ზე და იქ არის სპეციალურად ჩაინსტალირებული ძალიან ელეგანტური დანამატი, რომელიც უფრო კარგ კურსს გაჩვენებთ ხანდახან, ანუ უფრო რეალობასთან ახლო მდგომს, ვიდრე ეროვნული ბანკის საიტი, რომელიც ყოველ 5 საათზე ახლდება ხოლმე და შეიძლება მეორე 5 საათამდე ბევრი რამე მოხდეს და ვერ მოასწროს უბრალოდ რეაგირება. თუ გინდათ ნახოთ კარგი კურსი, სუპერ საინტერესო მიმდინარე ამბებით, ამ კვირაში ძალიან ბევრ სიახლეს გიმზადებთ Forbes-ის კუთხით, გარდა იმისა, რომ დავაანონსებთ და პრინციპში უკვე წავიდა კიდეც თამბაში შემდეგი გამოცემა, რომელიც რამდენიმე დღეში გახდება საჯარო ჩვენი აურაცხელი მკითხველისთვის, მაგრამ ის რაც წამოიწყო შოთამ Forbes-ზე შესვლა და იქ სრულიად განახლებული ინტერფეისის ნახვა მოგცემთ საშუალებას, რომ მართლაც რომ დატკბეთ კურსის მიმდინარე ცვლილებებით, Bloomberg-ის ლაივით და რაც თავარია Forbes-მა ერთგვარი სააგენტოც შექმნა, საინფორმაციო და ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციებს Forbes-ისთვის გამორჩეულს იგი ათავსებს სწორედ თავის ვებ გვერდზე. ახლა მივხვდი, რომ მართალია სოციალურ ქსელებში დავაფიქსირე ამასთან დაკავშირებით ჩემი პოზიცია, მაგრამ თქვენთვის არ მithქვამთ, რომ ახალი ვებ გვერდი ძალიან მომწონს არჩეულებრივი დიზაინით გამოირჩევა. და სანამ თქვენ წარმოადგენთ, დაგასწროთ და გეტყვით, რომ ახლა ამინდის დრო არის, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და მათი ინფორმაციით საქართველოში ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დღის პირველ ნახევარში უმეტეს, ხოლო მეორე ნახევარში მხოლოდ ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა და თანაც ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლებელია სიტყვაც კი. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან არა. სოხუმში დღის პირველ ნახევარში ხანმოკლე წვიმა იქნება, ჰაერი კი 20 გრადუსამდე გათბება. ბათუმშიც დღის პირველ ნახევარში შესაძლოა არის, რომ მცირე წვიმა იყოს და 20 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. აი ქობულეთში კი ნალექს არ ველოდებით, უმეტესად უნალექოთ ჩავრის დღე, თუმცა აქაც მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 20 გრადუსი. ქუთაისში 24 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 24 გრადუსი იქნება ასევე, ოზურგეთში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ონში ხანმოკლე წვიმას ველით და 22 გრადუსს, გორში 23 გრადუსს, აქაც მცირე წვიმიანობა, ცხინვალში 22 გრადუსი იქნება, მარნეულში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეში კი 21 გრადუსი იქნება, ბორჯომში 22 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ჰაერი, ბაკურიანში მხოლოდ 18 გრადუსი არის მოსალოდნელი და ხანმოკლე წვიმაც. ისევ როგორც ახალქალაქში და აქაც მცირე ელჭექიც არის ნავარაუდევი. სტეფანწმინდაში დღის პირველ ნახევარში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი არის გამოცხადებული და 15 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი და რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას უნდა ველოდოთ თბილისში. დღის პირველ ნახევარში ხანმოკლე წვიმასაც იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დღის განმავლობაში მაქსიმუმ 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ჩვენ ერთადერთი რაც დაგვაუწყდა არის ის, რომ სულ რამდენიმე დღეში
ჩვენს მიერ დაანონსებული თემაც შედგა. ჩვენს ახალ პარტნიორთან ერთად გვექნება პატივი რომ წარვადგინოთ ამინდის პროგნოზი. ეს თუ რაღაც ხუთშაბათიდან იქნება, მანამდე ყველაფრის ტექნიკური მზადებაც მიდის. გელით ჩვენთან წამყვანების ძირითად ლოკაციაზე. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. გმადლობთ რომ აქტიურობთ სოციალურ ქსელში. გმადლობთ რომ გვიყურებთ Pirveli-ზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ჩვენთან ახლა რეკლამის დროა და სულ მალე უკვე დაგიბრუნდებით განახლებული ინფორმაციებით და სტუმრებით. დაბადროებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. Pirveli-ზე გვიყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ჩვენს ეთერში ახლა სტარტაპერის რუბრიკის დროა. პროექტი TBC ბანკის მიერ არის ახალისებული და მისი მიზანია დამწყები ბიზნესებისათვის ხელშეწყობა. დღევანდელ სტარტაპერს კი შოთა გაგვაცნობს ტრადიციულად. App Store-ში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის პირველი ქართული აპლიკაცია coocks-ი გამოჩნდა, რომელიც გურმან უსინათლოებს ხელშეუწყობს გემრიელი კერძის დამოუკიდებლად მომზადებაში. აპლიკაციაზე ლემონდოს კურსდამთავრებულებმა იმუშავეს და ეს გამოცდილება მათთვის ბიზნესის წამოწყების საფუძველი გახდა. აპლიკაციასა და სტარტაპზე iDevelopersის დამფუძნებლები ჩვენ ჟურნალისტ ნინი ლონგურაშვილს ესაუბრენ და პატარა სიუჟეტიც მოამზადა ნინემ, შეგვიძლია შევხედოთ. ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ დაახლოებით წელიწადნახევრის წინ კომპანია ლემონდოში გავიარეთ ტრენინგები iOS პროგრამირების, სადაც მე გიორგიმ და სანდრომ გავიცანით ერთმანეთი. როდესაც კურსი დავამთავრეთ, გავაკეთეთ ესეთი რესერჩი, ასე ვთქვათ, და არც ისე ბევრი კომპანია იყო საქართველოში, რომელიც აკეთებდა მობილურ აპლიკაციებს. შედეგად დავარეგისტრირეთ კომპანია ტექნოპარკში და დღემდე ესე ვაკეთებ ჩვენს საქმიანობას. ჩვენი აპლიკაცია მუშაობს ფუნქცია voice-over-ის დახმარებით. ეს არის ფუნქცია, რომელიც შექმნა ექმა, რაც ეხმარება უსინათლოებს, რომ გამოიყენოს სმარტფონები. კარტოფილის კატლეტი, ავოკადო კვერცხით, ლაზანია სოკოთი, ბადრიჯანი ყველით. უსინათლო, როდესაც გახსნით აპლიკაციას, ხელის მოძრაობით გადადის შემდეგ ობიექტზე და ხმის მიხედვით არჩევს სადმა გაჩერდეს. როდესაც არჩევს თავისთვის სასურველ ობიექტს, შემდეგ ორჯერ სწრაფად დაჭერით, შედის და შემდეგ იწყებს რეცეპტის მოხსნა. 100 გრამი კარაქი, 100 გრამი შავი შოკოლადი, 100 გრამი რძიანი შოკოლადი და ასევე შეუძლია ნებისმიერ ადგილას აპლიკაცია გააჩეროს ხელის აქტივი მოძრაობით. და ასევე გააგრძელოს. 30 გრამი კაკაო. მომზადების წესი. გავახუროთ ხუმელი 100. რამდენი ხანი მუშაობდით ამ თემაზე? ამ თემაზე დაახლოებით თვენახევარი მუშაობდით. შრომატევადი იყო ძალიან სამუშაო, მაგრამ წარმატებით დავამთავრეთ. ამ ეტაპზე როგორც ვიცი, მხოლოდ საკვებზე არის საუბარი, ხო? საკვების გაკეთება შეგიძლია ამ აპლიკაციით. კიდევ რაიმეს გეგმავთ სამომავლოდ? კიდევ შეგვიძლია უпростоრად ვაპირებთ, რომ აპლიკაციას დავამატოთ ფუნქციონალი, მაგალითად უსინათლო, რომ შეიყვანოს ის ინგრედიენტები, რაც მას აქვს სახში და აპლიკაციამ თვითონ შესთავაზოს რამდენიმენაირი კერძის გაკეთებაც შეუძლია. ის შედეგადაც აირჩევს და უკვე მოამზადებს მარტივად. Unpronounced. ასპინძლობთ coocks-ის თანადამფუძნებლებს გიორგი კობაიძეს და ლუკა კილასონიას. გამარჯობა, მადლობა ჩვენთან მოგზაურობისთვის. პირველ რიგში მინდა რომ თქვენი სერვისის შესახებ მოგვიყვეთ, როგორ დაიბადა იდეა და რა გეგმები გაქვთ coocks-თან დაკავშირებით. მოგესალმებით. იდეა დაიბადა იქიდან რომ
ჩვენ გავიარეთ კურსები ლემონდუ ტრეინინგ ცენტრში, სადაც ქონდა დავალება, რომ უნდა შეგვექმნა აპლიკაცია, რომელიც იქნებოდა მორგებული ქართულ უსინათლოებზე, კერძოდ. შემდეგ რამდენიმე ვარიანტი ქონდა და საბოლოოდ გადავწყვეტეთ გავაკეთებინა აპლიკაცია, რომელიც დაეხმარებოდა ქართულ უსინათლოებს მოემზადებინათ კერძები. iDevelopers არის თქვენი კომპანია. რამდენი წლის თუთოების არის ჯერ? დაახლოებით 1 წელი გახდება უკვე რაც დავაარსეთ კომპანია და რა ვიცი, 1 წლის მანძილზე უკვე 14 აპლიკაცია გვაქვს შექმნილი. რამდენიმე შეკვეთაც გავაკეთეთ და რა ვიცი, ნელ-ნელა მივიწევთ წინ. 14 აპლიკაცია ეს საკუთარი თუ აი ეს შესრულებული. კი, შესრულებული არის უკვე დამთავრებულია, ანუ ამ 14-ში შედის რამდენიმე შეკვეთაც. coocks-ის აპლიკაცია, თქვენი საკუთარი აპლიკაცია, ამის მაგვარი გაქვთ რამე კიდევ თუ თქვენი ერთ-ერთი flagship-ია ჯერჯერობით? დიახ, ჯერჯერობით არ გვაქვს მსგავსი, მაგრამ ვაპირებთ იგივე თემას გავუკეთოთ. მოდით ვისაუბროთ თვითონ coocks-ზე და მისი, ასე ვთქვათ, scaling-ის გეგმაზე. როგორც ხვდები, ლოკალური მოხმარებისთვისაა ადაპტირებული. რა გეგმებია ამ მიმართულებით, აპირებთ თუ არა უცხოელი უსინათლოებისთვისაც ხელმისაწვდომი იყოს სხვადასხვა რეცეპტები, ამ შემთხვევაში ალბათ მოგიწევთ კერძების ბაზის გაზრდა და ახალ ენაზე შექმნა ინტერფეისის. აპირებთ გაქვთ თუ არა ეს გეგმაში, თუ აპირებთ რომ ლოკალურ აპად დარჩეს? ჩვენ როდესაც შევქმნით ეს აპლიკაცია, მთავარი მიზანი იყო ის, რომ მორგებული ყოფილიყო ქართულ უსინათლოებზე, იმიტომ რომ უცხო ნებისმიერ ენაზე მორგებული არის ნებისმიერი აპლიკაცია, ამაზე თვითონ კომპანია იფუმა და Android-ის შემქმნელმა იზრუნა. ჩვენი მიზანი იყო შეგვექმნა აპლიკაცია, რომელიც უშუალოდ ქართულ უსინათლოებზე იქნებოდა მორგებული. რა სისტემაზე მუშაობს? iOS-ს და Android-ის მხარდაჭერაც აქვს თუ? ეს კონკრეტული აპლიკაცია არის მხოლოდ iOS-ისთვის. და მუშაობს ფუნქცია voice-over-ის დახმარებით, რომელიც უშუალოდ შექმნა კომპანია იფუმა უსინათლოებისთვის. როგორ დაახასიათებდით თქვენს, ასე ვთქვათ, ახალ apps? ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა, რომ შეგექმნათ რამე უსინათლოებისთვის დახმარებოდით ხალხს, ვისაც ჭირდება დახმარება, თუ გარდა ამისა დევს კომერციული კომპონენტიც და არსებობს მონეტარიზების გეგმა და ჩვეულებრივ ბიზნესად გსურთ ქცევა ამ წარმოწმების. კონკრეტულად ეს აპლიკაცია არ არის გათვლილი მონეტიზაციაზე, რადგან უფასოა კი, რადგან ეს უფრო სოციალური თემა არის და უფრო შეზღუდული შესაძლებლობების პირებს ეხმარება. ჩვენ გვაქვს სხვა აპლიკაციები, რომელშიც გვაქვს ჩაშენებული მონეტარიზაციის სისტემა, ანუ რეკლამები, Google-ის რეკლამები, რომლითაც შემოდის რაღაცა კონკრეტული თანხა, მაგრამ ანუ კონკრეტულად ამ აპლიკაციაზე არ ვაპირებთ მსგავსი რაღაც ეკეთებას. კი ბატონო, iDevelopers-ის სამომავლო გეგმებზე მინდა მოვისმინო. როგორ ჯერ ზოგადად ეკოსისტემაზე, იმიტომ რომ ჩემ გარშემო ბევრი ადამიანი გაჩნდა, ვინც გააკეთა კომპანია, იღებს უცხოურ შეკვეთებს, ანუ რაღაც ნაწილს კოდის ავითარებს, საკმაოდ კარგი ანაზღაურებით, ახალგაზრდები და ქმნიან საკუთარ წამოწყებებსაც და დებენ თავის საქმიანობაში კომერციულ ინტერესს, რომელიც ხანდახან იმის წარმატება შეიძლება აღემატებოდეს თვითონ იმ კომპანიის წარმატებას, რომლის ეგიდითაც გააკეთეს ეს. ზოგადად ამ სტარტაპ ეკოსისტემაზე მინდა თქვენგან მოვისმინო თქვენეული შეფასება, იმიტომ რომ თქვენც ლემონდოს კურსდამთავრებულები ბრძანდებით და სწორედ იქ დაგებადათ იდეა, რომ შეგექმნათ კომპანია, რომელიც აი დღეს უკვე ქმნის apps, რომელიც უკეთესობისკენ ცვლის, ალბათ ქვეყანას ცოტათი, მაგრამ მაინც საჭიროა, რომ არსებობდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ადაპტირებული ტექნიკური გადაწყვეტილებები.
ჩვენი გეგმებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ უცხოურ ბაზარზე გავიდეთ, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარი საკმაოდ შეზღუდულია და ჯერ ვთვლი, რომ საქართველო მზად არ არის ვთქვათ, ამ სფეროს დიდად ვერ იკიდებს ფეხს. საბოლოო მიზანია უცხოურ ბაზარზე გასვლა, მაგრამ საქართველოს ბაზარზეც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენთვის პრიორიტეტულია, რომ ჩვენ ქვეყანაში გავაკეთოთ რაღაც, რაც უკეთესობისკენ შეცვლის. აი, რას გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ საქართველო ამისთვის ჯერ მზად არის. ანუ ეს სტარტაპ ციებ-ცხელება, რაც დაიწყო, ეგრეთ წოდებული ჰაიფია, რომელსაც ფული არ უმაგრებს ჩვენგან ზურგს, ანუ VC ფანდები, ენჯელ ინვესტორები რო არ არის და უბრალოდ ხო არსებობს რამდენიმე პროგრამა, როგორც სახელმწიფო, ისე კომერციული კომპანიების, როგორც არის ეს TBC სტარტაპი, რომელიც ახალისებს ამას გულისხმობთ, რომ ქვეყანა მზად არ არის, ანუ რეალურად ამ სერვისზე ისეთი მოთხოვნილება არ არის, იმიტომ რომ ქართული ბიზნესები ამჯობინებენ, რომ ქართული ბიზნესები არ ჭირდებათ ესეთი კარგი ტექნიკური მხარდაჭერა, რომ ამდენი რამე არსებობდეს. ეს სიტუაცია არის, ან კიდე დროის ფაქტორია, სანამ აქამდე ვალთ? ანუ ქართული ბიზნესები ვერ ხვდებიან მობილური აპლიკაციის საჭიროებას. და ანუ რაღაც სხვადასხვა ალტერნატივებს ამჯობინებენ. თვითონ თქვენ როგორ ამჩნევთ? ანუ სამოხმარებლო ეს კომპანიების ბრალია რო ვერ ხვდებიან ამის აუცილებლობას თუ უბრალოდ სამოხმარებლო ჩვევა არ არის გაჩენილი და ხალხი მაინც ვებზე არ მიჯაჭვული. სამოხმარებლო ჩვევა საკმაოდ არის უკვე გაჩენილი თან ჩვენს თაობაში, რა ვიცი, ყველა იყენებს მობილურ აპლიკაციებს, უბრალოდ მგონია რომ ბიზნესმენები ვერ ხვდებიან რამდენად საჭირო არის აპლიკაცია და რამდენად გამოყენებადი შეიძლება იყოს ის მოხმარებლები. აი ჩვენი გადაცემა ერთ-ერთი გზაა რომ ადამიანები მიხვდნენ. აი ამ გადაჯერებულ ბაზარზე სადაც სტარტაპ ზოგადად დეველოპინგი არის ესეთი ჰაიპ. რა არის თქვენი კონკურენტული უპირატესობა? რამდენი ხართ კომპანიაში? და რა არის თქვენი ძლიერი მხარეები? კომპანიაში ვართ ამჟამად ვართ 5 ადამიანი. ჩვენი ძლიერი მხარე არის ხარისხი, იმიტომ რომ ყველა ძალიან მცირე დეტალსაც კი ყურადღებას ვაქცევთ და ასევე ფასი გვაქვს კონკურენტუნარი. უღრმესი მადლობა, წარმატებას გისურვებ, წარმატებას უსურვებ all coocks, წარმატებას უსურვებ i-developers თქვენ კომპანიას და ზოგადად სტარტაპ ეკოსისტემას. მადლობა TBC-ს რომ ესეთ ამ პროექტის ფარგლებში მხარს უჭერს ამ ახალი მიმართულების განვითარებას. მადლობა თქვენ რომ გვესწრებთ. მადლობა შოთა საინტერესო რუბრიკის მასპინძლობისთვის და მადლობა მის სტუმრებს საინტერესო ინფორმაციებისთვის და რა თქმა უნდა რუბრიკის მხარდამჭერებს. ჩვენ კი დარწმუნებული ვარ რომ ასეთი წამოწყებების აქტიური მხარდამჭერები შემოგვიერთდა. შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხელი მოაწერა საკანონმდებლო აქტს, რომლითაც პირველად მოხდა შტატების კანონით საქართველოს ტერიტორიების აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების რუსეთის მიერ ოკუპირებულად აღიარება. დაწესდა შეზღუდვა ნებისმიერ ამერიკის შეერთებული შტატების დაფინანსებამდე იმ სახელმწიფოების, რომლებიც არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. შტატებს წარმომადგენლებს საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებში ასევე აეკრძალათ მხარდაჭერა იმ პროგრამების, რომელიც არღვევს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ასევე შტატების სახელმწიფო მდივანს დაევალა 90 დღის განმავლობაში კონგრესს მოახსენოს რუსეთის მიერ ოკუპაციის მიმართულებით განხორციელებული ქმედებების შესახებ. და აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებს გამოეყოთ დამატებითი დახმარება რუსეთის აგრესიის გასამკლავებლად და ასოცირების და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ხელშესაწყობად. ეს სისტემები არის, რომელთან დაკავშირებითაც გასული კვირის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად საუბრობდნენ და ამ ყველაფერს ერთ კონკრეტულ სახელს და გვარს უკავშირებდნენ, რა თქმა უნდა, გარდა მთელი გუნდისა. მე ერთი შემიძლია ვთქვა, რომ უბრალოდ ამაყივარ მეგობრით, რომლის როლი დაწვრილი ამ ყველაფერში უდავოდ მნიშვნელოვანია. და ამ ყველაფრის მნიშვნელობაზე საუბარს დავით ბაქრაძესთან, საქართველოს ელჩთან ამერიკის შეერთებულ შტატებში ახლა პირდაპირ ეთერში განვაგზობთ საქმიან დილას. დავით ბაქრაძე უერთდება, მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის საქართველო და საღამო მშვიდობის DC. გამარჯობათ, მოგესალმებით.
გიორგი, ანა, შოთა, გიორგიდობიც. ანა დაიწყებს რამდენიმე კითხვით და მე უკვე პირველ რიგში გუშინ სანამ ჯერ კიდევ საბოლოოდ დროს შევათანხმებდით თქვენი ჩართვის მოვიდა ბოლო მეილი, რომელიც პრემიერის ადმინისტრაციამ გაავრცელა, რომელიც უკავშირდებოდა მის შეერთებულ შტატებში ჩამოსვლას. ამ ვიზიტთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ, რა იგეგმება გიორგი კვირიკაშვილის გეგმები როგორი არის შტატებში? ესე იგი უკვე საქართველოს სამთავრობო დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით უკვე ვაშინგტონშია და დღეს დილიდან პრემიერ-მინისტრი უკვე დაიწყებს შეხვედრებს. ორშაბათს, ანუ დღეს იგეგმება შეხვედრა თეთრ სახლში ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსთან, გაიმართება სამშაბათ შეხვედრა სახელმწიფო მდივანთან, ტილერსონთან და ასევე ოთხშაბათს გაიმართება შეხვედრა კომერციის მდივანთან, როსთან. ვიზიტის ფარგლებში, რა თქმა უნდა, გაიმართება შეხვედრა წამყვან პოლიტიკოსებთან და კონგრესში პრემიერ-მინისტრი შეხვდება სენატორებს, საქართველოს აქტიურ მხარდამჭერებს. ჩვენ იმედი ამ თემაზეც ვისაუბრებთ. ეს ჩვენთვის კარგად ნაცნობი სენატორებია, იქნება ეს მაკეინი, მერფი, კარდინი, ჯონსონი და სხვები. და ვიზიტის ფარგლებში აუცილებლად რო დაეთმობა სამეცნიერო კვლევით ცენტრების წარმომადგენლებთან შეხვედრებს, ექსპერტებთან დისკუსია სხვა საკითხებზე, როგორც ამერიკის, ისე საერთაშორისო პოლიტიკის თემებზე, რეგიონში მიმდინარე მოვლენებზე და რასაკვირველია პრემიერ-მინისტრი ამ შეხვედრების დროს ყურადღებას გაამახვილებს საქართველოში. არის მთავარი გზავნილი და მთავარი სათქმელი, რომელიც ამ ვიზიტისას საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელს ექნება შეერთებული შტატების მაღალჩინოსნებთან და არა მხოლოდ. ესე იგი ეს არის პრემიერ-მინისტრის პირველი ვიზიტი უკვე ახალი ადმინისტრაციის პირობებში, შეხვედრა ვიცე-პრეზიდენტ პენსთან მიუნხენის კონფერენციის ფარგლებშიც გაიმართა, თუმცა ეს იქნება უკვე ოფიციალური შეხვედრა, რომლის ფარგლებშიც განიხილება ყველა საკითხი, რაც ჩვენ გვაქვს ორმხრივ ფორმატში, აქ იგულისხმება რასაკვირველია თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროები, იქნება საუბარი ეკონომიკისა და ვაჭრობის საკითხებზე, ძალიან ფართოა ის სპექტრი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, ტერიტორიული მთლიანობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და ჩვენ კიდევ ერთი დადასტურება აქტიური და ქმედითი მხარდაჭერის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სწორედ მიმდინარე წინა კვირას ვიხილეთ და რასაკვირველია უსაფრთხოების სფეროები მნიშვნელოვანია, საქართველო არის აქტიური მხარდამჭერი საერთაშორისო ღონისძიებებისა და ასევე არის ევროატლანტიკური მისწრაფეების კუთხით ძალიან ასპირანტი ქვეყანა და აქედან გამომდინარე ველით ამერიკის შეერთებული შტატების ქმედით მხარდაჭერას ამ თვალსაზრისით, რასაკვირველია ეს არასრული ჩამონათვალია იმ საკითხებისა, რაც განიხილება ვიზიტის დროს. რა უძღოდა წინ ჩემი აზრით კი არა და მამაში საზოგადოების მე მგონი ყველა წარმომადგენელი თანხმდება იმ უპრეცედენტო მხარდაჭერას, რომლის ლეგალიზება სწორედ გასულ თამითუს ტრამპისგან ამას ბევრი არ ელოდა საქართველოში მისი პოლიტიკიდან და განცხადებებიდან გამომდინარე. მე მგონი ჩვენი საქმიანი ეთერის ვაშინგტონში გათავსებული ჩვენი ქართველების გარდა ძირითადად ისინი საელჩოში არიან. მე მგონი ჩვენ ვიყავით ყველაზე მეტად ოპტიმისტურად განწყობილები, ან მოდი ესე ვთქვათ, რეალისტურად მის შესაძლო სიურპრიზებზე, მაგრამ ფაქტია, რომ ელჩი ამ შემთხვევაში საკმაოდ აქტიურია სოციალურ ქსელში, მაგრამ მე მინდა ბატონ დავის კითხო კიდევ ერთი ესეთი რა სამუშაოები უძღოდა ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ესეთი უპრეცედენტო მხარდაჭერა და მისი ლეგალიზება, რაც მოხდა გასულ კვირაში, მე მგონი არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ ეს ერთ დღეში ან რამდენიმე კვირაში ან თვეში არ ხდება. თუ შეიძლება რომ ძალიან მოკლედ გითხრათ ის წინა ჩატარებული სამუშაოები ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლების მხრიდან. ჩვენ რასაკვირველია მუშაობა სხვა მიმართულებით გვაქვს, რასაკვირველია ამ შემთხვევაში თუ ჩვენ კონკრეტულად კონგრესზე ვისაუბრებთ, წინა კვირა დაიწყო ჯერ პირველ რიგში იმ წერილით, რომელიც 30-მა კონგრესმენმა გააგზავნა
პრეზიდენტის სახელზე, რაც 25 წლის დიპლომატიური ურთიერთობების აღნიშვნას უკავშირდებოდა და მიმოიხილავდა იმ წინსვლას, იმ პროგრესს, რომელიც საქართველოს განიცადა დემოკრატიული ტრანსფორმაციის კუთხით, იმ მნიშვნელოვან ეკონომიკურ და მიმზიდველ გარემოს, რომელიც საქართველოში ჩამოყალიბდა და შეიქმნა კორუფციასთან ბრძოლის მედია თავისუფლების კუთხით გადადგმულ ნაბიჯებს, ასევე შეახსენებდა ადმინისტრაციას იმ წვლილს, რომელიც საქართველოს ევროატლანტიკური უსაფრთხოების კუთხით აქვს და მთლიანად ეს იყო ძალიან კარგი მხარდამჭერი წერილი, რომელიც მომზადდა ჩვენი მხარდამჭერი კონგრესმენების მხრიდან და იყო კვირა, რომელიც უნდა, ასე ვთქვათ, მომსახურებოდა საკუთრივ კონგრესის მხრიდან ბიუჯეტის მიღებას, გამომდინარე იქიდან, რომ უკვე პარასკევს სრულდებოდა, ასე ვთქვათ, ის ვადა, როდესაც ბიუჯეტი უნდა მიეღო და დაემტკიცებინა კონგრესს. ჩვენ რასაკვირველია, უკვე 2008 წლის შემდეგ დიპლომატია აქტიურად მუშაობდა, რომ საბიუჯეტო კანონში სწორედ ასეთი ჩანაწერი ყოფილიყო. ჩვენ ყოველწლიურად შეხვედრები გქონდა, მე ჩემ წინა პოზიციიდან გამომდინარე ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს ყოველთვის ამ საკითხებზეც ვამახვილებდი ყურადღებას და ეს მუდმივად იყო ჩვენი დღის წესრიგში. თუმცა გარკვეულ პერიოდში, უკვე წლის დასაწყისში გამოჩნდა იმის შესაძლებლობა, რომ კონსოლიდირებული ყოფილიყო ამ შემთხვევაში კონგრესიც და სენატიც იმისთვის, რომ ეს ჩანაწერი ჩვენ უკვე საბოლოო დოკუმენტში გვეხილა და უკვე 4 შაბათ დღეს კონგრესის მხრიდან მივიღეთ, უბრალოდ წარმომადგენელთა პალატის მხრიდან მივიღეთ ძალიან მკაფიო მხარდაჭერა დოკუმენტისა, რომელიც შეიცავდა ქართულ რედაქციას. ქართულ რედაქციაში ჩვენ გულისხმობთ იმ ჩანაწერს, რომელიც დასათაურებულია როგორც საქართველოს რეგიონების, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია და რომელიც ძალიან მკაფიოდ აყალიბებს იმ ღონისძიებებს, რომელიც ფინანსური დოკუმენტის სპეციფიკიდან გამომდინარე უნდა მიიღოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იმისთვის, რომ ერთის მხრივ ხაზი გაუსვას იმ არსებულ ვითარებას, რომელიც შექმნილია რეგიონში ოკუპაციის სახით და მეორეს მხრივ თავიდან აიცილოს და შემაფერხებელი ფაქტორები გააჩინოს მის ფინანსურ დოკუმენტში იმისთვის, რომ გამოირიცხოს მომავალში კიდევ მსგავსი ფაქტები. აქედან გამომდინარე ეს ძალიან კარგი მხარდამჭერი წერილი, რომლის ერთ-ერთი პუნქტი იმასაც მოიცავს, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი კონგრესს მიაწვდის ინფორმაციას 90 დღის ვადაში ამ თვალსაზრისით რუსეთის მიერ გადადგმული ნაბიჯების შესახებ და რასაკვირველია, ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი დიპლომატიური აქტიურობა, მაგრამ ამასთანავე გუნდური მიდგომა, როგორც პარლამენტის მხრიდან ჩვენ 4 საპარლამენტო დელეგაცია სხვადასხვა ფორმატებით იმყოფებოდა უკვე წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ძალიან თანამედროვე და მნიშვნელოვანი გზავნილები მიდიოდა მათ კოლეგებთან, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე საგარეო საქმეთა მინისტრის 2 ვიზიტი იყო, Pirveli ვიცე-პრემიერი დიმიტრი ფუნციშვილი, ვიცე-პრემიერი ალექსანდრე ჯეჯელოვა, იყო შეხვედრა თავდაცვის მდივანთან, თავდაცვის მინისტრისა და ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში მოახდინა იმ, ასე ვთქვათ, კონცენტრირება იმ მხარდაჭერისა, რომელიც გამოიხატა საბოლოო ჯამში იმ საბიუჯეტო დოკუმენტში, რომელსაც ხელი მოაწერა პრეზიდენტმა უკვე პარასკევს. ბატონ დავით, იმ შედეგებზე და მის სიკეთეებზე, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ, ძალიან ბევრი თქვა, მათ შორის საქართველოშიც და ყველა პოლიტიკური ფორმაციის მხრიდან თუ კრიტიკული, თქვათ, საზოგადოების დამოუკიდებლობის მხრიდან, მაგრამ თქვენ ახსენეთ ის 90 დღე და შედეგები, რომელიც ამას შეძრება მოყვეს და ისიც უნდა დავადასტურო, რომ ბოლო 1 თვის განმავლობაში განსაკუთრებით ძალიან დიდი რაოდენობით შეხვედრები გაიმართა შტატებში აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან. რა იქნება შემდეგ? პრემიერის ვიზიტი იყო ამ თითქმის 1 თვიანი ვიზიტების დამაგურგუნებელი უკვე მიმდინარე კვირაში. 90 დღის შემდეგ რას ველოდებით? მუშაობა რაზე მიმდინარეობს? ჩვენ ეს ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება, რომელშიც ჩვენ სახელმწიფო დეპარტამენტთან ერთად მივაწვდით მათ პირველ რიგში ინფორმაციას არსებული მდგომარეობის შესახებ, რათა სრულყოფილი იყოს მათი მოხსენება, მაგრამ პარალელურად არის ბევრი მიმართულება, რაზეც ვაგრძელებთ მუშაობას, როგორც თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის კუთხით. ჩვენ გვაქვს უკვე ხელმოწერილი მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც
მიმდინარე წლიდან დაწყებული 3 წლის განმავლობაში საქართველოს თავდაცვის გაძლიერების პროგრამა არის ამოქმედებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სამხედრო შეიარაღებული ძალების გამტკიცებისთვის. ჩვენ გვაქვს რასაკვირველია ისევ კონგრესს რომ დაუბრუნდეთ რამდენიმე გეგმა, ერთ-ერთი მათგანი უკვე დაძრულია, ეს არის სენატმა მოამზადა და ორი სენატორის ინიციირებით, ეს არის რესპუბლიკელებისგან ვიკერი და დემოკრატებისგან კარდინი, რომელთაც წარადგინეს რეზოლუციის პროექტი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის შესახებ სენატში. თქვენ მოგეხსენებათ მსგავსი რეზოლუცია წარმომადგენელთა პალატაში გასული წლის 8 სექტემბერს იქნა მიღებული და ჩვენ იმედი გვაქვს რომ მოვახდენთ მაქსიმალურად კონსოლიდირებას მხარდაჭერისა, რასაც გარკვეული პროცედურები დრო ჭირდება და ალბათ რამდენიმე თვეს უკავშირდება, თუმცა ეს პერიოდი ჩვენგან მოხმარდება სრულად კონსოლიდირებას და მობილიზებას ამ მხარდაჭერისთვის. უკვე 2018 წლის ბიუჯეტს წარმოადგენს პრეზიდენტი ალბათ ერთი თვის პერიოდში და ეს ბიუჯეტიც თავის მხრივ უკვე ჩვენი ინტერესის სფეროშია, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან მხარდაჭერას ვიღებთ. თქვენ ახსენეთ კიდევაც შესავალში რომ განსაზღვრულია 100 მილიონი მხარდაჭერა რუსული აგრესიისგან, ასე ვთქვათ, დასაცავად და მეორეს მხრივ გასაძლიერებლად ეკონომიკური და პოლიტიკური სიტუაციისა სამეზობლო სახელმწიფოებში და ჩვენ როგორც ევროკავშირის ასოცირებულ სახელმწიფოს გვაქვს ასოცირების შეთანხმება, გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და მათი იმპლემენტაციისთვის მაქსიმალური მხარდაჭერის მიღება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იქნება ჩვენთვის. და ბოლო კითხვა ძალიან მოკლედ მინდა მაინც პრემიერის ვიზიტიდან გამომდინარე დარწმუნებული რომ ბევრჯერ გაისმება ეს კითხვა მიმდინარე კვირაში, როდისთვის იგეგმება და თუ მზადდება უკვე წინასწარ პრეზიდენტის და საქართველოს ხელისუფლების ლიდერის შეხვედრა. საუბრობ ტრამპის და ამ შემთხვევაში გიორგი კვირიკაშვილის შეხვედრაზე. ჩვენ ამ ვიზიტთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის ვიზიტი, რომელიც მომს დაიგეგმა და მომზადდა მიუნხენის კონფერენციის ფარგლებში გამართული შეხვედრის დროს ვიცე-პრეზიდენტმა მოიწვია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამდენად ამ ვიზიტის ფარგლებში სწორედ ვიცე-პრეზიდენტია საქართველოს პრემიერ-მინისტრის მასპინძელი და რასაკვირველია, ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ ახალ ადმინისტრაციასთან, რომელიც სულ 3 თვეა რაც შეუდგა მუშაობას. დარწმუნებული ვარ, რომ უკვე პირველი თვეები იძლევა იმის საშუალებას ვივარაუდოთ, რომ ჩვენ ძალიან აქტიური და პროგრესირებადი ურთიერთობების და დინამიკა გვექნება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რაც გამოიხატება ჩვენს დღის წესრიგში არსებული სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში არსებული მიმართულებებით ჩვენი თანამშრომლობის გაძლიერებისკენ. საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში დავით ბაქრაძე გსტუმრობდა დილა ადრიან გვიანი საღამო არის უკვე ვაშინგტონში. მადლობა მას მისი დროისთვის. მე წარმატებებს ვუსურვებ საკმაოდ დაძაბული 48 საათი ელის ქართულ დელეგაციას და ცხადია მათ მასპინძლებს, ამ შემთხვევაში თანამასპინძლობას მათ საქართველოს საელჩო ამერიკის შეერთებულ შტატებში უწევს, თუმცა დავით ბაქრაძე და მისი ადგილობრივი გუნდი არ ურჩივიან ესეთ დაძაბულ საათებს. ამის მიზეზი არის ის ფაქტიურად non-stop რეჟიმი, რაშიც საელჩოს გუნდი აგრძელებს მუშაობას. მისი ბოლო შეხვედრა სხვათა შორის პიტერ ვისკლოსკისთან იყო. ეს არის დემოკრატი კონგრესმენი ინდიანადან, ვისკლოსკი, დიახ, არ შემშლია. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კვირის განმავლობაში ჩვენ კიდევ გვექნება საშუალება, რომ საელჩოს ან ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელთან ერთად მივიღოთ დასტური და ერთად შევაფასოთ მათი ასე ვთქვათ ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში და საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრები. რეკლამის დრო არის ტევ პირველზე. გვიყურებთ ტევ პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით.
ბიზნესი ახლების მორიგი კოლეჯით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ 2017 წლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელმა 4%-ს გადააჭარბოს. ანალიტიკაში ელენე კვანჭელაშვილთან სტუმრობისას კობა გვენეტაძემ განაცხადა, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები ნამდვილად კარგია, რაც კიდევ უფრო ამყარებს პოზიციას, რომ შესაძლებელი იქნება გასულ წელს მაღალი ზრდის მიღწევა. ამ შემთხვევაში 4%-ია საუბარი, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ 4%-ზეც მაღალი იყოს. ჯერჯერობით გვაქვს ის პროცენტული ზრდა ბოლო მონაცემებით, რაც ადრე გქონდა 4%, მაგრამ დროთა განმავლობაში, როდესაც შევხედავთ ციფრებს და შედეგი მონეტარული პოლიტიკის სხდომების დროს იქნება განსხვავებული, ამბობს კობა გვენეტაძე. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის სტუმრობა ანალიტიკას ეთერში ბევრ საინტერესო თემას მოიცადო და მის სრულად გაზიარებას ახლა ალბათ ვერ შევძლებთ, ვისაც არ გინახავთ ჩვენი ვებგვერდის BMG-ს დახმარებით შეგიძლიათ ეთერის სრული ვერსია იხილოთ, თუმცა ვერ გამოვტოვებ გადაცემიდან იმ ჩანართს, რომელიც პარასკევ დილით საქმიანი დილაში პირველად გავრცელებული ამბის გამოხმაურება იყო. საკითხი ბანკებისათვის მინიმალური საწესდებო კაპიტალის გაზრდას უკავშირდება. ამაზე TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცხრიკიძემ პარასკევს ვეთქვა, რომ დღეს საქართველოში არსებული ბანკების რაოდენობა ბევრია და საშუალოვადიან პერიოდში მათი რაოდენობა შემცირდება. ბუცხრიკიძის თქმითვე იმ ზომის ქვეყნებში, როგორიც საქართველოა, საშუალოდ 7-10 ბანკი უნდა ოპერირებდეს. ვფიქრობთ, რომ ის რაოდენობა ბანკების არის საკმაოდ დიდი და ალბათ საშუალოვადაში მოსალოდნელი არის, რომ ბანკების რაოდენობა შემცირდება. ქვეყანა, სადაც არის მოსახლეობა 4 მილიონზე ნაკლები, გულისხმობ რაოდენობა ბანკების არის დღეს ბევრი, ანუ შესაბამისად საშუალოვადაში ისეთი ზომის ქვეყნით, როგორც არის საქართველო, ალბათ საკმარისი უნდა იყოს მაქსიმუმ 7-დან 10 ბანკამდე. რაც შეეხება იმას, თუ ვთქვათ, რამდენი ბანკი იქნება, ამას დრო დაგვანახებს, არ უნდა ასე ვთქვათ, გავიქცეთ ძალიან წინ ამას დაკავშირებით. გარკვეულწილად შესაძლებელია და მიიღწევა ზომის ეფექტიც, მაშინ როდესაც არიან სხვილი ინსტიტუტები საბანკო სისტემაში, მაგრამ ის რომ არიან ორგანიზაციები და არიან ბანკები, რომლებიც თანაბარი ზომის არიან, თქვათ ზედა სეგმენტშიც და შუა სეგმენტშიც, განაპირობებს იმას, რომ მათ შორის არის კონკურენცია და ხდება საპროცენტო განაკვეთების შემცირება, რისი მოწმეც ვართ კიდევაც დღეს. ამ კომენტარის შემდეგ ისევ ეროვნული ბანკის პოზიციის მოსმენის საშუალება ელენე კვანჭელაშვილის ანალიტიკაში ჰქონდა. კობა გვენეტაძე ამბობს, რომ რამდენი ბანკი იქნება ამას დრო დაგვანახებს და არ უნდა გავიქცეთ ძალიან წინ. შეეხება იმას, თუ ვთქვათ, რამდენი ბანკი იქნება, ამას დრო დაგვანახებს, არ უნდა ასე ვთქვათ, გავიქცეთ ძალიან წინ ამასთან დაკავშირებით. გარკვეულწილად შესაძლებელია და მიიღწევა ზომის ეფექტიც, მაშინ როდესაც არიან სხვილი ინსტიტუტები. მოკლედ საინტერესო ეთერი იყო ნამდვილად და შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ აუცილებლად უნდა ნახოთ ელენე კვანჭელაშვილის ანალიტიკა გარდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებების და საინტერესო ტენდენციების მიმოხილვასაც გაეცნობით. ლიტვის დედაქალაქ ვილნიუსში კი ბალტიისპირეთის ქვეყნების ყველაზე მასშტაბური ღვინის გამოფენა ღვინის დღეები ჩატარდა გასულ უქმეებზე, სადაც ღვინის ეროვნული სააგენტოს და ლიტვაში საქართველოს საელჩოს მხარდაჭერით ქართული ღვინის მწარმოებელი 7 კომპანია მონაწილეობდა. გამოფენის ფარგლებში სპეციალური დეგუსტაცია საქართველოს ღვინის სამშობლო გაიმართა, რომელსაც ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მრჩეველი გიორგი თევზაძე უძღვებოდა. პრეზენტაციაში ძირითადი აქცენტი ქართული მეღვინეობის უძველეს ტრადიციაზე, ქართული ჯიშების მრავალფეროვნებაზე, ღვინის დაყენების ქართულ მეთოდებზე და ქვევრის ღვინის დაყენების ქართულ ტრადიციულ მეთოდებზე გაკეთდა. დღეს მდგომარეობით ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში 45 კომპანია ოპერირებს, ხოლო უახლოეს პერიოდში თიშში საწარმოების გახსნას კიდევ რამდენიმე კომპანია გეგმავს. საქმის კურსს ქუთაისის თიზის გენერალურმა დირექტორმა სასონ იბლაძემ განუცხადა, რომ ამ ეტაპზე უკვე მიმდინარეობს სპირტის მწარმოებელი ქარხნის დანადგარების ინსტალაცია, რაზეც ესპანური კომპანია $5 მილიონ დახარჯავს. მიმდინარეობს ასევე სატვირთო ავტომობილების ფილტრების წარმოებაც, რაშიც ეგვიპტური კომპანია $1 მილიონ ინვესტიციას ჩადებს. უახლოეს პერიოდში კი გაფორმდება ასევე კონტრაქტი ქართულ კომპანიასთან, რომელიც ქუთაისში სამშენებლო მასალების წარმოების გახსნას გეგმავს. აზერბაიჯანული მხარე დაინტერესებულია ასევე არმატურის წარმოებით, რაზეც სავარაუდოდ $1 მილიონ მეტი დაიხარჯება.
ბიზნეს სიახლეების შემდეგ სანამ შოთას დღის რიცხვს გავეცნობით, საკმაოდ საინტერესო სიუჟეტიც უნდა წარმოგიდგინოთ. რა ფერები, ტენდენციები და ტრენდები არის მიმდინარე წელს აქტუალური ვიზაჟის მიმართულებით? ამას საქართველოში ფრანგული კოსმეტიკური ბრენდი Make-up Atelier Paris-ი განახობს, რომელიც უკვე წლებია Mercedes-Benz Fashion Week-ის ოფიციალური პარტნიორია და წელსაც მოდელების ვიზაჟს და გრიმსაც თავად უზრუნველყოფს. ბრენდის წარმატების ფორმულა და საომავლო გეგმები მარიამ ადამიანის მიერ მომზადებულ რეპორტაჟში ვნახოთ. თბილისის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმთან მოდის მოყვარულები იკრიბებიან. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თბილისის საერთაშორისო მოდის კვირეულს Mercedes-Benz Fashion Week-ს მასპინძლობს. 4-დან 8 მაისის ჩათვლით თბილისის სტილის კლასიკოსებმა, ნოვატორებმა და ამომავალმა ვარსკვლავებმა მოდის ინდუსტრიას ანგარიში ჩააბარეს. და 2017-18 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციები წარუდგინეს. თუმცა გარდა ტანისამოსისა კვირეულზე მოდის მოყვარულები იგებენ იმ ტენდენციების შესახებაც, რაც ვიზაჟის სფეროში 1 წლის განმავლობაში დარჩება. თბილისში კი ამას პროფესიონალური მაკიაჟის ფრანგული ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი Make-up Atelier Paris განახობს, რომელიც უკვე წლებია Mercedes-Benz Fashion Week-ის ოფიციალური პარტნიორია. მნიშვნელოვანია, რომ ბექსტეიჯზე პედაგოგების ხელმძღვანელობით მაკიაჟს ქმნიან Make-up Atelier ჯორჯიას პრესტიჟული და განთქმული სკოლის ნიჭიერი კურსდამთავრებულებიც. და ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ესე იგი Mercedes-ის პირველი დღიდან backstage-ზე მოღვაწეობთ ჩვენ, ზუსტად ჩვენ ქმნით აქ იმ ვიზუალებს, რომელიც მერე უკვე პოდიუმზე გამოდის. აქ იქმნება ის ტენდენციები, ის აქტუალური ფერები, აქტუალური ვიზუალები, რომელიც უკვე მერე მთელი წლის განმავლობაში არ კარგავს აქტუალობას და backstage-ზე მუშაობენ ზუსტად ჩვენი სკოლის წარმატებული კურსდამთავრებულები. ეს მათთვისაც ჩვენი მოსწავლეებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ აქვთ საშუალება მიიღონ უდიდესი გამოცდილება, გაიარონ პრაქტიკა. Make-up Atelier Paris ამბობენ, ეს არის პროფესიონალების მიერ პარიზში შექმნილი ბრენდი, რომელიც პროფესიონალებისთვის არის განკუთვნილი. ცნობილი და წამყვანი ვიზაჟისტები სწორედ Make-up Atelier Paris სკოლებში იწყებენ მოღვაწეობას და შემდეგ უკვე იმკვიდრებენ თავს, როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. Make-up Atelier ჯორჯიას მიზანია საქართველოში ვიზაჟისტების პროფესიონალური განვითარება და მაღალხარისხიანი კოსმეტიკის გამოყენების ტენდენციების დანერგვა. როგორც თავად კომპანიის წარმომადგენლები აღნიშნავენ, ბრენდი ვიზაჟისტებს შესაძლებლობას აძლევს აიმაღლონ კვალიფიკაცია და იყვნენ ინფორმირებულნი უახლესი ტენდენციების შესახებ. ძალიან მოდურია და ძალიან აქტუალური არის, აბსოლუტურად ძალიან ისეთი მსუბუქი სახე, ანუ კანი უნდა იყოს იდეალური, ძალიან აქტუალური არის ბუნებრივი მოვარდისფრო ლოყები და რაც შეიძლება ესე ვთქვათ მსუბუქი მაკიაჟი, ანუ რომელიც არ მატებს ასაკს. საერთოდ მსოფლიო ტენდენციაც აქეთ არის წასული, რომ მაკიაჟმა მაქსიმალურად ესე ვთქვათ მსუბუქად გამოიყვანოს სახე, იყოს მაქსიმალურად ახალგაზრდული და ჩვენც აი ამ ტენდენციებს მივყვებით. თბილისში პოდიუმი უკვე გაიხსნა. მოდელების მაკიაჟიდან ჩანს და მისი შემქმნელებიც ადასტურებენ, რომ წელს ტრენდული მსუბუქი მაკიაჟია ბუნებრივი მოვარდისფრო ტონალობებითა და სველი ეფექტებით. ბაიერებმა, მოდის კრიტიკოსებმა და ან უბრალოდ მოდის მოყვარულებმა კი უკვე კარგად იციან, რა ფერები, ტენდენციები და ტრენდები იქნება მოდაში შემდეგი 1 წლის განმავლობაში. მოკლედ რეკლამის დრო გვაქვს ახლა და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დღის რიცხვით და საინტერესოებით, რომელიც იქნება სწორედ პარასკევის აქტუალური და არა მხოლოდ პარასკევის აქტუალური თემის გამოხმაურება.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით გვიყურებთ პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. რეკლამამდე ბიზნეს სიახლეებში გასული პარასკევის საინტერესო ამბებთან დაკავშირებით გავაკეთეთ აქცენტი, რომელიც ანალიტიკის ეთერის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილიც იყო. საუბარი არის ეროვნული ბანკის მიერ პარასკევის გამოქვეყნებულ იმ დადგენილებაზე, რომლის თანახმადაც 2017 წლის ბოლომდე ბანკების ატესტებო კაპიტალი მინიმუმ 30 მილიონი უნდა იყოს და კიდევ ერთი წლის შემდეგ მინიმუმ 50 მილიონს უნდა აღწევდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი ლიცენზირების საკითხი დადგება დღის წესრიგში. ამ თემასთან დაკავშირებით პარასკევსვე ვახტანგ ლუცხრკიძემ გააკეთა განცხადება, რომ საქართველოში ისედაც ბევრი ბანკია და მაქსიმუმ 7-8 ბანკი უნდა იყოს საქართველოში მაქსიმუმ. აი ამაზე კობაგუნეტაძემ როგორც მოისმინეთ, თქვა რომ ეს არ არის ვინმეს გადასაწყვეტი და ბანკების რაოდენობის შესახებ მას ცოტა განსხვავებული შეხედულებები აქვს. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერმა შოთას დღის რიცხვზე მოახდინა გავლენა, ისე როგორ მოითმენდა და შესაბამისად დღევანდელი დღისთვის მომზადებული მასალა ჩანაცვლდა და საინტერესო რეპლიკა აქვს სწორედ დღის რიცხვით მომზადებული ამ დისკუსიასთან დაკავშირებით შოთა გისმენთ. ხო, აი ხშირად მოვისმენთ, ადრეც ხშირად მოგხსენია, რომ საქართველოში ეს 17 კომერციული ბანკი რაც გვაქვს, პატარა ბაზრისთვის მეტისმეტად ბევრი ბანკია. ეს უკეთეს შემთხვევაში არის დეზინფორმაცია, უარეს შემთხვევაში კი სიცრუე, რადგან ძალიან ადვილია შევამოწმოთ, სად უფრო მეტი ბანკია საქართველოში თუ ყოფილი სოციალისტური ბლოკის ქვეყნებსა და თუნდაც მეზობელ თურქეთში. სოციალისტურ ბლოკში შემავალი ქვეყნებს კომერციული საბანკო სექტორის განვითარებაში ათეულობით წელიწყვეტა ჰქონდა და გასული საუკუნეების 90-იანი გასული საუკუნის უბრალოდ 90-იანი წლებიდან კერძო საბანკო სექტორის შენება ფაქტობრივად თავიდან მოუხდათ ჩვენთან ერთად. ამასთან აღნიშნული ქვეყნების ნაწილი ეკონომიკური განვითარებით დაახლოებით საქართველოს დონეზეა და მათთან შედარება ამ მიზეზითაც გამართლებულია. თუ მართლაც რა რაოდენობის ბანკია, ეს ადვილი შესამოწმებელია, ვნახოთ უბრალოდ 1 მილიონ მოსახლეზე რამდენი ბანკია ამა თუ იმ ქვეყანაში, აგრეთვე რამდენი ბანკი მოდის ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ყოველ 1 მილიარდ დოლარზე, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, რამდენი ბანკი ემსახურება 1 მილიარდი დოლარის მთლიანი შიდა პროდუქტის შექმნას, ამასთან ერთად ქვეყნის კომერციული ბანკების განვითარების დონესა და პოტენციალს კარგად ასახავს საბანკო სექტორის აქტივების თანაფარდობა მთლიან შიდა პროდუქტთან. სამივე ინდიკატორი უჩვენებს, რომ საქართველოს პოსტსოციალისტური ბლოკის ქვეყნებში ბანკების რაოდენობით საშუალო ადგილი უჭირავს. აი, ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ მაგალითად, აი კომერციული ბანკების რაოდენობა 1 მილიონ მოსახლეზე. საქართველოში არის დაახლოებით 4.9 და ლიტვაში არის 31. ლატვიაში არის 29, ესტონეთში არის 28.5, რუსეთში არის 10.6, ну აი სომხეთიც კი გვისწრებს 7.0, ჩეხეთში 5.6. რაც შეეხება ბანკების რაოდენობა 1 მილიარდის მთლიანში და პროდუქტზე შეფარდება, საქართველოს აკაციის შუაშია 1.3 კოეფიციენტით და უსწრებს აი სომხეთი მაგალითად 1.9 კოეფიციენტით, ლატვია, ლიტვა, მონტენეგროც კი გვისწრებს 3.3 აქ შეფარდება და ბანკების აქტივები მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ აქაც შუაშია საქართველოს, აქაც მოწინავე ადგილს იკავებს ლატვია 129 ქულით, საქართველოს არის 85.7, მოსდევს ჩეხეთი, ესტონეთი, რუსეთი, თურქეთი, სლოვენია, ბულგარეთი, უნგრეთი, სერბეთი, პოლონეთი, ალბანეთი, მონტენეგრო. მოკლედ, აი ამ ქვეყნების წარმომადგენლებს უფრო ლეგიტიმურად შეუძლია თქვა, რომ აი მონტენეგროში ბევრი ბანკი ან ლიტვაში ან ესტონეთში ბევრი ბანკია, ორჯერ მეტად ლეგიტიმურად და ნუ ესტონეთის შემთხვევაში ალბათ ან ლიტვის შემთხვევაში მაგალითად 6ჯერ მეტად ლეგიტიმურად შეუძლია თქვა, რომ ლიტვაში მეტი ბანკია ვიდრე საქართველოში. მაგრამ ალბათ ამას არ იძახიან და ისიც სხვა შორის ძალიან შესამჩნევია, რომ ბანკების რაოდენობა, აი თუ ამ სიას შევხედავთ და ეს სია მოიპოვება Forbes G-ს
საიტზე სათაურს ქვია საქართველოში ბევრი ბანკია? არა, ესე ქვია ამ სტატიას. შეგიძლიათ შებრძანდეთ, ნახოთ სრული სია 29 ქვეყნის პოსტსაბჭოთაც და თურქეთის და თავად დარწმუნდეთ, რომ საქართველოში არ არის არავითარი ბევრი ბანკი და აგრეთვე იმ ტენდენციაში, რომ რაც უფრო მეტი ბანკია, ანუ ამ სიაში ვინც არის, ამ რეიტინგში ვინც არის შედარებით მოწინავე ადგილზე, ის ქვეყნები უფრო კარგი ქვეყნებია ხშირ შემთხვევაში. ამიტომ შეგვეშინდება ბანკების სიმრავლეს. დღეს საქართველოში 17 ბანკია, საუბარი იყო იმაზე, რომ 7-მდე უნდა შემცირდეს, თუმცა ბანკების რაოდენობა დამოკიდებული იმაზე, რამდენად ეკონომიკური, თქვათ, მაჩვენებლები და რამდენად მოთხოვნადი არის ზოგადად ეს სფერო. დარძნებული ამ თემას ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ, მათ შორის საინტერესო იქნება იმის დათვლაც, თუ კი 7 ან 10 ბანკი გვექნება ქვეყანაში, მე რამდენი ადგილზე გადავინაცვლებთ. დარძნებული ვარ, რომ ესეც იქნება ერთ-ერთი საინტერესო სასაუბრო თემა ამ თემასთან დაკავშირებით. პასუხი ახლა შემილია უზბეკეთი, თურქეთი, ყაზახეთის. ანუ სულ ბოლო პოზიციაზე გადავალთ. ხო, სადღაც მაკეთკენ, იმიტომ რომ ახლა ვარ ჩუაში, აი პირველიდან 29-მდე მე-16 ვარ 17 ბანკით და მე მოდის ეს ყირგიზეთი და რაღაცა ბელარუსი ნუ გასაგებია ცოტა მორეჟიმო ტიპია და ნუ აი ყაზახეთი, უზბეკეთი თურქმენეთი, არ ვიცი, მგონი კაი კლუბში არ წავალთ ამის, რა ვიცი. ბანკების თემა საქმიანი დილის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის და აუცილებლად გაგრძელდება ეს საკითხები, თუმცა ჩვენ ორშაბათს ტრადიციას არ უნდა უღალატოთ და მედიის განვითარების ფონდთან ერთად მომზადებულ ჩვენს რუბრიკაში უკვე შემდეგი სიუჟეტი უნდა ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. ქართულ მედიაში პერიოდულად ვრცელდება ხოლმე მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ დასავლეთის ქმედებები საქართველოს განათლების სისტემას ებრძვის. სფეროს გადარჩენისთვის კი უმთავრესი რჩევა ამერიკის და ევროპისაგან შორს ყოფნა. დღევანდელი რუბრიკის თემა სწორედ განათლების გარშემო არსებული მითების მსხვერპლს ეთმობა. მოდით ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე დალი ხომერიკთან საერთაშორისო განათლების ცენტრის ამერიკული საგანმანათლებლო ქსელის კონსულტანტთან გავაგრძელებთ საუბარს. მარა ის განათლება, რა თქმა უნდა, მე ვერ რეალიზდებოდი ამ სფეროში, არა მარტო დაუშვათ ტელე ინდუსტრიაში, რომლის ნაწილიც ვიყავი და ვარ, არამედ რაღაცა ბიზნესში. დათო გოგიჩაიშვილი ერთ-ერთი იმათაგანია, ვინც განათლება დასავლეთის რამდენიმე უნივერსიტეტში, მათ შორის ჰოლანდიაში ერასმუსის უნივერსიტეტსა და ოჰაიოს უნივერსიტეტში მედია მენეჯმენტის მიმართულებით მიიღო. დღეს დათო საკუთარ გამოცდილებას ბიზნეს პრაქტიკით დაინტერესებულ ადამიანებს თავად უზიარებს. ერთი გზა გვაქვს, რომ ჩავიკეტოთ ჩვენს ნაჭუჭში და აქ გავმაგდეთ და მეორეა, რომ პირიქით ვისწავლოთ და ეს ნასწავლი ისევ გამოვიყენოთ აქ. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ დასავლეთის ქმედებები საქართველოს განათლების სისტემის წინააღმდეგარის მიმართული ქართულ მედიაში პერიოდულად ვრცელდება. გარყვნილი დასავლეთის თემით ხშირად სპეკულირებს რუსული პროპაგანდაც, თუმცა დასავლური სიკეთეებით ხშირად სწორედ რუსეთის პოლიტიკური ელიტა სარგებლობს. მაგალითად, სერგეი ლავროვიშვილი ნიუ-იორკში დაიბადა და კოლუმბიის უნივერსიტეტი დაამთავრა. ვლადიმერ ჟირინოვსკის შვილიშვილები შვეიცარიაში ამერიკულ ელიტარულ სკოლაში სწავლობენ. ვლადიმერ პუტინის პრესმდივნის ქალიშვილი ელიზავეტა პესკოვა პარიზში ცხოვრობს, ხოლო გეი პროპაგანდასთან მებრძოლი დეპუტატის ვაჟიშვილი ბელგიის LGBT თემის მხარდამჭერ იურიდიულ კომპანიაში მუშაობს. ვისაც რუსული პოლიტიკური ელიტისგან განსხვავებით დასავლეთის პრესტიჟულ სასწავლებლებში საკუთარი განათლების დაფინანსების რესურსი არ აქვს, ამაში მათ საქართველოში მოქმედი სხვადასხვა ფონდები და სასწავლო პროგრამები ეხმარებათ. განათლების დაფინანსების მოპოვების წინაპირობა ღია კონკურსი და შეჯიბრებითობა, ასევე საქართველოში დაბრუნება და მიღებული ცოდნის ქვეყნის სასიკეთოდ გამოყენებაა. ამ პროგრამების ერთ-ერთი მონაწილე იყო აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის საჯარო პოლიტიკის მრჩეველი ნოდარ ტანგიაშვილი, რომელმაც ჩივინგის პროგრამის ფარგლებში განათლება ლონდონის სამეფო კოლეჯში მიიღო. ასევე ფონდი ღია საზოგადოების დახმარებით სწავლობდა ბუდაპეშტშიც, ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტში საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებაზე. განსაკუთრებული მნიშვნელობა რას აქვს, რომ ადამიანს, რომელსაც არ აქვს ფინანსური შესაძლებლობა, რომ შენი სწავლა დააფინანსო საუკეთესო ევროპულ დასავლურ უნივერსიტეტებში, დასავლური სახელმწიფო ან კერძო საქველმოქმედო ორგანიზაცია გეხმარება ამ განათლების მიღებაში, იმისათვის, რომ შენ მერე დაბრუნდა შენ ქვეყანაში, ემსახურო იმ სფეროს, რომელშიც საქმიანობ და იყო გარკვეული ცვლილებების, პოზიტიური ცვლილებების გამტარებელი შენი ქვეყნისათვის.
არაერთი დასავლური სახელმწიფო გასცემს სტიპენდიებს იმისთვის, რომ ქართველ ახალგაზრდებს დასავლეთის საუკეთესო უნივერსიტეტებში სწავლის შესაძლებლობა ჰქონდეთ. მაგალითად, გერმანიის აკადემიური გაცვლის სამსახურის დახმარებით ბოლო 24 წელიწადში გერმანიის საუკეთესო უნივერსიტეტებში სწავლა რამდენიმე ასეულ ახალგაზრდას დაუფინანსდა. ბრიტანეთისა და ამერიკის მთავრობების დახმარებით მოქმედი საგანმანათლებლო პროგრამების ჩივინგი და აირექსის მეშვეობით კი წამყვან უნივერსიტეტებში განათლებას არაერთი ქართველი სტუდენტი იღებს. ამერიკული მასკის პროგრამის მონაწილე იყო ქვეყნის პრემიერ-მინისტრიც. 90-იანი წლების შუა წლებში, როდესაც წარმოუდგენელი იყო სხვა რაიმე გზით მოხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების საუკეთესო საგანმანათლებლო ინსტიტუტებში, მე მომეცა საშუალება ყოფილიყავი მასკის პროგრამის მონაწილე. ეს იყო ჩემს ცხოვრებაში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოცდილება, რომელმაც ჩემი ცხოვრება შეცვალა. უკვე 25 წელია სხვადასხვა გაცვლით პროგრამებს ახორციელებენ საერთაშორისო განათლების ამერიკული საბჭოები. მათ შორის ყველაზე მასშტაბურია ფლექსის პროგრამა, რომელიც დამამთავრებელი კლასების მოსწავლეებს ამერიკაში 1 წლის ვადით ცხოვრებისა და სწავლის შესაძლებლობას აძლევს. გარდა ამისა, მოქმედებს პროფესიული პრაქტიკის პროგრამაც, რომელიც ახალგაზრდებს ამერიკის სხვადასხვა კომპანიებში სტაჟირების გავლის საშუალებას აძლევს. იქიდან დაბრუნების შემდეგ სხვადასხვა წარმატებულ კომპანიებში თუ სახელმწიფო სტრუქტურებში ფლობენ ლიდერულ პოზიციებს. ორივე პროგრამის შემთხვევაში მოსწავლე ან სტუდენტი აუცილებლად უნდა აკმაყოფილებდეს ამ მოთხოვნას, ანუ მათი პროგრამის დასრულების შემდეგ ისინი აუცილებლად უნდა დაბრუნდნენ საქართველოში და 2 წლიანი ქვეყანაში დარჩენის მოთხოვნა უნდა დააკმაყოფილონ. სტუდენტთა გაცვლითი პროგრამების გარდა სტიპენდიები აკადემიური პერსონალისთვისაც გამოიყოფა. ბოლო 20 წელია ბელგიისა და ავსტრიის მსხვილ სამეცნიერო ცენტრებთან თანამშრომლობს ილიას უნივერსიტეტის პროფესორი ბიძინა შერგელაშვილი. ამაში ჩართულია ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩვენთან, დოქტორანტები, მაგისტრანტები და საბედნიეროდ აი ამ თანამშრომლობის წყალობით საშუალება გვეძლევა, რომ ამ ახალგაზრდების სამეცნიერო კარიერის დასაწყისშივე მოხდეს მათი აქტიურად ჩართვა საერთაშორისო თანამშრომლობაში. საჯარო სექტორში დასაქმებული პირების კვალიფიკაციის ასამაღლებლად გამოცხადებულ განათლების საერთაშორისო ცენტრის კონკურსში მიიღო გასულ წელს მონაწილეობა 53-მე საჯარო სკოლის დირექტორმა სოფო დედალამაზიშვილმა. რეალურად ძალიან ბევრი პრაქტიკული რჩევა მივიღე, რაც შემდგომში ძალიან დამეხმარა მუშაობაში აქ სკოლაში და კიდევ ერთი საინტერესო გაგრძელება, რაც ამ პროგრამას მოყვა, არის ის, რომ ხა ჩემი სკოლა არის გოტლიბ დაიმერის სკოლის პარტნიორი სკოლა. აღსანიშნავია, რომ გარდა გაცვლითი პროგრამებისა, საქართველოს დასავლეთის მხრიდან უკვე 10 წლებია იღებს ფინანსურ დახმარებას გრანტებისა და სესხების სახით იმისთვის, რომ უნივერსიტეტებში სწავლების თანამედროვე მოდელები დაინერგოს და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაუმჯობესება მოხდეს. შესაძლებლობები ნამდვილად მრავალფეროვანია და დარწმუნებულია, რომ მისი გამოყენების სურვილი კიდევ უფრო მეტად გაგიჩნდათ მას შემდეგ, რაც ამდენი შესაძლებლობა ერთდროულად თავმოყრილი ნახეთ. სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს დალი ხომერიკთან, საერთაშორისო განათლების ცენტრის ამერიკული საგანმანათლებლო ქსელის კონსულტანტთან. მოგესალმებით, ბატონო დალი, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში თათიან ყველა ის პოპულარული პრაქტიკული შესაძლებლობა ჩამოთვალა, რომელიც ქართველ ახალგაზრდებს და არა მხოლოდ თქვათ ბავშვებს აძლევს იმ შესაძლებლობას, რომ სწავლა გააგრძელონ ევროპაში ან ამერიკაში. რამდენად და სიუჟეტის მიზანი და მიზეზი იყო ის, რომ ის მითები დაგვემსხვრია, რომელიც ევროპისა და ამერიკის თქვათ განზრახვებს ითვალისწინებს. შეიცვალა თუ არა რამე ამ მხრივ პრინციპში წლების განმავლობაში მე მგონია, რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ თუ ამ დისტანციაზე გადავიხედებით, რაღაცა ცვლილებები არის. კიდევ ფიქრობენ დღეს საქართველოში ისე აქტიურად და ხშირად, რომ ბოროტებას ჩადიან, როდესაც ქართული ახალგაზრდების სასწავლებლად მიყავთ. დიდი მადლობა, შესაძლოა მომეცალეთ თქვენი ეთერის მეშვეობით გვესაუბრა ამ თემაზე. ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, საერთაშორისო განათლების მიღების შესაძლებლობები და ზოგადად რამდენად მიმღებადი არის საზოგადოება, თქვათ ასეთი ტიპის წარმატების, როგორ იყენებენ ახალგაზრდები ამ ცოდნას, როგორ ადგება ქვეყანას ეს წარმატება, რამდენად ეს არის ხელმისაწვდომი საზოგადოების დიდი ნაწილისთვის არის თუ არ არის. ყველა ამ თემის არეალში ალბათ მოისაზრება ის შეკითხვები, რომელიც თქვენ დასვით.
მითები რა თქმა უნდა წლების განმავლობაში ბევრი იყო, მაგრამ და ეს გრძელდება, იმიტომ რომ ყველანი გრძნობდა ამ რუსული რბილი ძალის კიდევ უფრო მეტზე გავლენას, რომელიც პირველ რიგში გამოიხატება ზუსტად ანტიდასავლური სენტიმენტების გაჩენით და ემოციების გაღვივებით. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მედია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ამას ასე ვთქვათ გადასცემს საზოგადოებას, მაგრამ განათლება ასევე არის ძალიან ისეთი რესურსი, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია ეს მოხდეს. მე ძალიან ვამაყობ იმ შესაძლებლობებით, რომელიც დასავლურმა ქვეყნებმა, ჩვენმა პარტნიორმა სახელმწიფოებმა, მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, იმ ორგანიზაციამ, რომელსაც მე წარმოვადგენ, ამერიკული საგამოთლო ქსელი Education USA, აკეთებენ ჩვენს ქვეყანაში განათლების ხელმისაწვდომობის კუთხით. ერთის მხრივ ჩვენ გვყავს უკვე ძალიან დიდი რაოდენობა, დიდი რესურსი იმ ადამიანებისა, რომლებსაც მართლაც მიიღეს შესანიშნავი, კარგი, ხარისხიანი განათლება ამ ქვეყნებში. მეორე მხრივ არის საზოგადოება, რომელიც არის ძალიან მძიმე სოციალურ-ეკონომიკურ ფონში და რა თქმა უნდა, ეს სოციალურ-ეკონომიკური ფაქტორები ხშირ შემთხვევაში ქმნის მითებს, იმიტომ რომ ამ ადამიანებისათვის თქვა ეს არის ნაკლებად ხელმისაწვდომი. ან მესიჯის მიტანა, რომ ეს თქვენთვის არ არის, ან ის რომ დასავლური განათლებით აღჭურვილი ადამიანები ქმნიან რაღაცა საფრთხეს საზოგადოებისათვის, ამის წარმოჩინება, თქვა, ისინი უფრო მარტივად იჯერებენ. ფიქრობ, რომ ქვეყანამ კაპიტალიზაცია უნდა მოახდინოს ყველა მისი რესურსის, ყველა იმ წარმატებისა, რომელიც ჩვენ საგარეო პოლიტიკის თუ შიდა პოლიტიკის კუთხით გვაქვს და ამ ადამიანების წარმოჩინება, როგორც ამ უშუალებელი დიდი, თქვა, წარმატების ნაწილი. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში შესაძლებელია გააჩინოს მითები ამის თაობაზე, რომ ან გაუცხოება, თქვა, ამ ადამიანებთან, რომლებიც მიიღეს დასავლეთში განათლება, ასე ვთქვა, ხო? იმიტომ რომ მათი წარმატება დადგა ასეთი განათლების შემდეგ. აქვს თუ არა მათ ეს შესაძლებლობები, მათ იგივე წარმატებას მიაღწიონ. ან იმ საზოგადოებაში, სადაც ხდება ამ ახალგაზრდების ინტეგრირება, დგას თუ არა საკითხი ისე, რომ მათ რესურს ჯეროვნად იყენებენ, თუ დამხტური თემით საზოგადოებას ისინი ინტეგრირებები არიან, მათ გარკვეულ დისკომფორტს უქმნიან, იმიტომ რომ ეს არის ახალი უნარები, ახალი ჩვევები, რომელსაც ეს ახალგაზრდები თავის დასავლური განათლების შემდეგ გადასცემენ. შიშების ეს ხომ არ არის გაუცხოების ნაწილი, როდესაც აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომებით აქვთ ადამიანებს განათლება მიღებული, განსხვავებულ სტანდარტებზე არიან ისინი ორიენტირებული და განსხვავებულ საგანმანათლებლო სისტემების შედეგების, თქვათ, განხორციელება შეუძლიათ. ანუ სხვადასხვაგვარად ხედავენ უბრალოდ რაღაცების განხორციელებას. გონიათ, რომ აი ეს საკითხების, ანუ ამ საკითხების ცოდნა ისეთ საკვანძოა და ამ საკითხების ცოდნა ის არ ცოდნა ისეთ ცუდია, რომ აი სწორედ სისტემური შეუთავსებლობის გამო გონიათ რაღაცა ტიპის განათლება უფრო ნაკლებად ხარისხიანი მიუხედავად იმისა, რას ამბობს საერთაშორისო რეიტინგები და შეიძლება გულწრფელობის ელემენტიც იყოს გარდა რუსული რბილი ძალისა, რომელიც ასევე კარგად მუშაობს. მე ხშირად მსმენია ლეგენდები იმაზე, როგორ ჩავიდა ჩვენი სამოსანი მოსწავლე სადღაც და გააკვირვა მე ალაპარაკა პროფესორები, რომ ეს ვინ გამოგვიგზავნეთ და რამდენად აქვს არსებობის საფუძველი მსგავს მითებს. მე არ ვიცი უმაღლეს განათლებაში, საშუალო განათლებაში პისას შედეგები ნათლად მეტყველებენ, რომ ეს მითოლოგია მართლა, იმიტომ რომ რო ავიღოთ, აი წინა პისას შედეგებიდან შემიძლია თქვათ, რომ აი წიგნიერებაში ბოლოდან მე-10 ადგილი გვაქვს, ბუნების მეტყველებაში ბოლოდან მე-7 გვაქვს, ყველაზე რთული შემთხვევა გვაქვს აი წაკითხულიდან აზრის გამოტანაში და სხვათა შორის აი ეს სტატისტიკა მეორდება იმ ქვეყნებზე, რომლებიც საბჭოთა განათლების სისტემას ყველაზე მეტად რომლებიც ჩამოცილდნენ, ისინი უკეთეს შედეგებს დებენ. აი მაგალითად, კითხვის უნარებით 74 ქვეყანას შორის ბოლოდან მეორე აღმოჩნდა, ბოდიში, ბოლოდან მეორე აღმოჩნდა ყირგიზეთი, ბოლოდან მესამე აზერბაიჯანი, ბოლოდან მერვე ყაზახეთი, მეცხრე მოლდოვა და გაევროპერებულ ბალტიისპირეთში ესტონეთი იკავებს მე-7 ადგილს მსოფლიოში, ნუ ლატვიამ შედარებით მოგზალებული 22-ე, ნუ საქართველოს რაღაც ბოლო ადგილებზე მოჩანჩალებს. სკოლაში გასაგებია, რომ საბჭოთა სისტემა არის უარგესი ქვეყნები, რომლებიც ჩამოცილდნენ ამ საბჭოთა სისტემას უფრო კარგ შედეგებს დებენ საერთაშორისო რეიტინგებში. რა ხდება უმაღლეს განათლებაში? უმაღლესი განათლების კუთხით მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო გარკვეული წინსვლები, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ სფეროში, იმიტომ რომ საერთაშორისო განათლებას ყველა ვერ იზიარება. ამისთვის არის რაღაც გარკვეული წინაპირობები. ის რაც თქვენ ახსენეთ, რომ 60 სტუდენტმა იქ რაღაცა სასწაული გავლენა თუ ზეგავლენა მოახდინა თავისი შემდგომი აკადემიური წარმატებებით, ეს არის მითის ნაწილი და შეიძლება არ არის. არ არის იმ თვალსაზრისით, რომ
რეალურად ამერიკული უნივერსიტეტები, დასავლური ინსტიტუტები თავიდან ბოლომდე არიან გადაგებული იმაზე, რომ სტუდენტებისგან წარმატებული, ასე ვთქვათ, წარმატების ფორმულა შექმნან. ყველაფერი, რაც კი არის საერთაშორისო სტუდენტთა სერვისები, აკადემიური პერსონალი, ყველაფერი არის მობილიზებული იმისათვის, რომ შენ იქ ყოფნის პერიოდში გქონდეს ყველაზე პროდუქტიული და ნაყოფიერი პერიოდი. მათ შორის უმრავლესობა ასეთი სტუდენტებისა მიდის დაფინანსებით. დაფინანსების წინაპირობა არის ასევე კონკრეტული აკადემიური წარმატება, იმისათვის, რომ შენ შეგინარჩუნდეს ეს დაფინანსება. ამ შემთხვევაში ნებისმიერი სტუდენტი, რომელიც და სამოსანს აქ შევეხები, იმიტომ რომ ჩემთვის ეს პრობლემა არ არის, ძალიან ბევრი ამერიკული უნივერსიტეტი ასევე უყურებს არა მხოლოდ აკადემიურ წარმატებას, არამედ ამ ადამიანის მხრიდან გადადგმულ ნაბიჯებს, ეს იქნება საზოგადოებრივი აქტივობის კუთხით თუ სხვა და ბევრი ამ ფაქტორის ერთობლიობა გამოიწვევს იმას, რომ ეს ადამიანი არის კონკურენტუნარიანი, შეჯიბრებითი იმ კონკურსებში, რომელიც გულისხმობს სწორედ დაფინანსებას ან სწავლას საერთაშორისო განათლების კუთხით. ამიტომ მარტო აკადემიური ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ საუკეთესო მოსწავლეები სწორედ გარკვეულ რესურსდებენ, ანუ ოჯახები რესურსდებენ იმაში, რომ მათ გაიუმჯობესონ ინგლისური ენის ცოდნა, გაიუმჯობესონ თავიანთი მონაცემები იმ თვალსაზრისით, რომ იყვნენ აქტიური მოქალაქეები, მიიღონ მონაწილეობა სხვა პროექტებში, რაც არის საწინდარი იმისა, რომ ისინი მოიპოვებენ კარგ საერთაშორისო პროგრამში მონაწილეობის შესაძლებლობას. ამიტომ სკოლა გარკვეულწილად უნდა უქმნიდეს ამ შესაძლებლობებს ახალგაზრდებს. ერთი, რა თქმა უნდა, სკოლის თავარი ამოცანა არის, რომ აკადემიური მზაობა შეძინოს ამ სტუდენტებს, მაგრამ მრავალფეროვანი სკოლის ცხოვრებაც არის ერთ-ერთი წინაპირობა და ამიტომ ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იქნება სკოლის როლის გაზრდა ამ ნაწილში. მეორე ნაწილი არის, რომ ჩვენ ხშირად როდესაც ვლაპარაკობთ საერთაშორისო განათლებას, მხოლოდ ვუყურებთ წამსვლელ სტუდენტებს, არა იმ ადამიანებს, რომლებიც ამ საერთაშორისო განათლებას იღებენ გარეთ. ასეთების რაოდენობა ყოველწლიურად იმატებს და ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ განცხადებელთა, ანუ წამსვლელთა ხარისხი ზოგადად იზრდება. მათ შორის მინდა გითხრათ, რომ ამერიკა თვითონ ძალიან დიდ წარმატებას აღწევს თავისი მიმზიდველობით მსოფლიოში, როგორც საერთაშორისო განათლების პროვაიდერი, ანუ ესე იგი ქვეყანა, რომელიც იღებს ამ სტუდენტებს. დიახ, მაგნიტი და ამ შემთხვევაში შარშან მაგალითად მიაღწევს რეკორდულ მაჩვენებელს. ამ მაჩვენებელში თუ გადავხედავთ, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი წვლილი მოდის ინდოელ და ჩინელ სტუდენტებზე, მაგრამ ასევე დიდი წარმატებით იქნა აღნიშნული, რომ ევროპელი სტუდენტების ესე ვთქვათ, მოწადინება ისწავლონ ამერიკაში, ასევე 5% არის გაზრდილი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამ 5%-ის შიგნით საქართველოსდან мотивация სტუდენტების რომ წავიდნენ და ისწავლონ საზღვარგარეთ გაზრდილი არის ბოლო 5 წლის მონაცემებით 20%-ით. ეს გაზრდა ამ მხოლოდ мотивациას არ ნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ ზოგადად იზრდება ასევე სტუდენტების ხარისხი იმისათვის, რომ ისინი გახდნენ შეჯიბრებითი და კონკურენტუნარიან პროგრამებში მიიღონ მონაწილეობა. მათ შორის, რასაც ვაკვირდებით, არის ის, რომ საზოგადოება გახდა არა სელექტიური, რომ რაც უფრო ბრენდულია უნივერსიტეტი, მით უფრო მეტი სჭირდებათ, არამედ აუცილებლად ვთქვათ ინფორმაციის მისაწვდომობა გაჩნდა, რა ტიპის დაწესებულებებში, რა ტიპის ცოდნას მიიღებენ და უფრო არის მათ ხასიათზე, მათ შემდგომ კარიერულ წინსვლაზე დამოკიდებული. დეკანით არჩევდა პოლიტიკურ ფილოსოფიას სწავლობს და აი ამ ადამიანის ნაშრომები წაკითხული, აი ამ უნივერსიტეტში არა თავად უნივერსიტეტის პრესტიჟულობით, არამედ იმით თუ ვინ ეყოლება უშუალო ხელმძღვანელი. ეს არის ჩვენი უშუალო საქმე, ჩვენი ცენტრის, რომ გავზარდოთ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა, გავზარდოთ ხელმისაწვდომობა იმაზე თუ როგორ შეიძლება ახალგაზრდებმა მოიპოვონ საერთაშორისო განათლების შესაძლებლობა და განსაკუთრებით ჩვენ შემთხვევაში ამერიკაში, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს ევროკავშირის ქვეყნების როლი. თქვენ სიუჟეტში ძალიან კარგად იყო წარმოჩენილი ბევრი უამრავი ინიციატივა, რომელიც დასავლეთის ქვეყნებიდან არის მართლა უპრეცედენტო დახმარება განათლების სექტორში, ასევე ერასმუსის პროგრამები, რომელშიც წელიწადში 1500-ზე მეტი ახალგაზრდა მონაწილეობს ამ პროექტში სხვადასხვა განათლების დონეზე. საქართველოსდან ამერიკაში დღეისათვის 550-ზე მეტი სტუდენტი იმყოფება სხვადასხვა დონეზე, ეს არის სკოლის ასაკიდან დაწყებული დოქტორანტურა და სხვა პროგრამები. რაოდენობრივად ეს ვფიქრობ, რომ შესაძლებელია მრავლის საზოგადოების სრულად მომცველი ვერ იქნება, მაგრამ მე წეგან ამაზე გავაკეთე სწორედ აქცენტი, რომ შიგნით საერთაშორისო განათლების დამკვიდრება უნდა იყოს ასევე ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. უნივერსიტეტების და საგანმანათლებლო დაწესებულების ინტერნაციონალიზაცია, რომ ადამიანები, რომლებიც ბრუნდებიან, მათი ცოდნის გადმოტანა, ფაკულტეტების, აკადემიური პერსონალის განვითარება, ეს დახმარებები დასავლური სახელმწიფოსი ამ კონკრეტულ ტექნიკურ დახმარებას უკვე როგორც შემდეგ თავად რომ გახდნენ განათლების განცემები. აუცილებლად უნდა ვახსენო ასევე უპრეცედენტო დახმარება, რომელიც საქართველოს და ამერიკის მთავრობის ერთობლივი ძალისხმევის შედეგი იყო 1000 წლის გამოწვევის ფონდის
დაფინანსებით სან-დიეგოს ამერიკული უნივერსიტეტი რო გაიხსნა საქართველოში, იმიტომ რომ აქ უკვე საუბრები და მითები იმაზე რომ ხდება რაღაცა ტვინების გადინება, ან ხელს უწყობთ რომ რაღაც ჩვენი საუკეთესო კადრები წავიდნენ საზღვარგარეთ, ფიქრობ რომ შემოbrunდა, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ინიციატივა იმისათვის რომ საქართველოს მომავალი ეკონომიკური განვითარების, მისი ტექნოლოგიური და ინოვაციური კუთხით განვითარების ტენდენციებისათვის საქართველოში შეიქმნა სწორედ ის რესურსი, რომელიც მიიღებს ძალიან მაღალი დონის საინჟინრო ტექნოლოგიურ განათლებას. მოსწავლეებს და სტუდენტებს ჩვენ არაერთხელ უმასპინძლეთ საქმიანი დილაში და გარდა იმისა, რომ ისი საქართველოსთვის მნიშვნელოვან კადრებს წარმოადგენენ უკვე რაღაც წლების შემდეგ, მათთვის რეალურად ვინც იღებენ საერთაშორისო განათლებას, დასაქმების ბაზარი ცოტა მეტი პრაქტიკულობით თუ გაინტერესებთ, კიდევ უფრო ფართოა, ვიდრე თქვა 3.5 მილიონიანი საქართველო, იმიტომ რომ საერთაშორისო აღიარებული უნივერსიტეტების დიპლომებით STEM საგნების საოცარ დეფიციტს განმეცეს STEM-ის გამოშვება, ინჟინრები არ ყავს და კონკურენტუნარიანობის ინდექსშიც ეს განათლება სამუშაო ძალის უნარები ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ინდექსი ქონდა, რაც თლიანად კონკურენტუნარიანობის ინდექსში ქვევით გვეკაჩება, ანუ ბიზნესი რო ჩამოდის, ადამიანს ვერ პოულობს რომ დაასაქმოს და მერე ცალკე ვიძახეთ რომ უმუშევრობაა და მომავალში აუცილებლად შეიძლება. მადლობა ქალბატონ დალის, დალი ხომერიკის საერთაშორისო განათლების ცენტრის ამერიკული საგანმანათლებლო ქსელის კონსულტანტი გსტუმრობდა საქმიან დილაში. ჩვენ კი გასული კვირის ბოლოს ჯორჯიან უოთერ პაუერის ორგანიზებულ საერთაშორისო კონფერენციაზე უნდა გადავერთოთ, რომელიც წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის სისტემურ განვითარებას ეძღვნებოდა. თავად ამ კონფერენციაში მონაწილეობა ჯორჯიან უოთერ პაუერის პარტნიორი კომპანიების, ევროპული ტექნოლოგიების ლიდერების, AVK-ის, ნივუსის, კამსტრაპის და სხვა წარმომადგენლებმა მიიღებს. თავად ამ კონფერენციის მიმდინარეობის დროს კი ჩვენ საშუალება გქონდა, რომ კომპანიის სამოვლო გეგმებზე და უცხოელ პარტნიორებთან თანამშრომლობის შესახებ უფრო დეტალური ინფორმაცია მოგვევლოვებინა. ვნახოთ ელენე ჩომახიძის რეპორტაჟი. საერთაშორისო წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის ელემენტების მწარმოებელი კომპანია AVK-ს წარმომადგენელი მარტინ ბორსტინგი და ჯორჯიან უოთერ პაუერის წარმომადგენელი გურამ ახვლედიანი ისაუბრებენ ახლა ჩვენთან ერთად საქართველოს წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის სისტემურ განვითარებაზე. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ ჩვენთან ერთად ხართ. Thank you for your time and for this interview. როგორც ვიცით, დღეს ჯორჯიან უოთერ პაუერი საკმაოდ საინტერესო კონფერენციას მართავს წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის სისტემურ განვითარებასთან დაკავშირებით და სწორედ ამ თემის ირგვლივ გვექნება, ესა რო ვთქვათ, და იმ სიახლეებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, რასაც თქვენი კომპანია გეგმავს უახლოეს მომავალში საქართველოში. Let me welcome you. Thank you for your time and I will have a few questions to you, but let me ask a first question to Guram first of all. ბატონო გურამ, წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის სისტემური განვითარება როგორც ვახსენე, როგორ აპირებს ამ განვითარებას მოცემული სისტემის ჯორჯიან უოთერ პაუერი და რა გეგმები აქვს კომპანიას ამ მიმართულებით საქართველოში? დიახ, პირველში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც ბრძანეთ, დღეს ჩატარდა საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ჯორჯიან უოთერ პაუერმა დაორგანიზა. მოწვეული იყვნენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, ეს არიან სოფლიო ლიდერები წყალმომარაგების დარგში. ასევე მოწვეული იყვნენ სხვადასხვა ქვეყნიდან წყალმომარაგების კომპანიების წარმომადგენლები. რამდენი პროექტი, რომელსაც ჩვენი კომპანია ახორციელებს ჩვენ პარტნიორებთან ერთად, ეს არის ჩამკეტ მარეგულირებელი ურდულების, წნევის რეგულატორების, ჭკვიანი მრიცხველების და ტექნოლოგიური ელემენტების დანერგვა, როგორც არის GIS და ERP სისტემები. როგორც ვიცი, არაერთი საინტერესო კომპანიის წარმომადგენელი ესწრება დღეს ამ ღონისძიებას. მათ შორისაა კომპანია AVK-ც. ჯორჯიან უოთერ პაუერთან უკვე რამდენიმე წლიანი თანამშრომლობა გაკავშირებთ. მოგვიყევით ამ პარტნიორობის შესახებ და ასევე იმ საკითხების შესახებ, რაზეც დღეს გააკეთებთ აქცენტს. ჯორჯიან უოთერ პაუერთან საკმაოდ საინტერესო და პროფესიონალური თანამშრომლობა გვაკავშირებს. ამ კომპანიამ დაამკვიდრა მაღალი სტანდარტები საქართველოში და გააანალიზა ხარისხიანი პროდუქციის გამოყენების ბენეფიტები. ისინი სწორად გეგმავენ სტრატეგიას თავის საქმიანობაში. GVP-ის მოგება და სარგებელი გარდა ნდობისა, რასაკვირველია, ეკონომიკური თვალსაზრისითაც საკმაოდ მაღალია. ჩვენს პროდუქციას ჯორჯიან უოთერ პაუერი წარმატებით იყენებს. მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენ ორ კომპანიას შორის თანამშრომლობა მომავალშიც ისევე წარმატებით გაგრძელდება, როგორც ახლა მიმდინარეობს.
დღეს თქვენ როგორც ვიცი მასტერკლასის ჩატარებასაც აპირებთ GVP-ის ინფრასტრუქტურულ ობიექტებზე. რა სახის მასტერკლასზეა საუბარი ბატონო მარტინ? ადგილზე ჩვენ ვაპირებთ რომ დემონსტრაციულად დავამონტაჟოთ ჩვენი პროდუქციის გარკვეული ნაწილი, მაგალითად ჰაერის სარქველები, წნევის დამწევის სარქველები და კიდევ სხვადასხვა ელემენტები, რათა უფრო თვალსაჩინო იყოს თუ როგორ ხდება ამ მოწყობილობების დიაგნოსტიკა და მათთან დაკავშირებული ხარვეზების აღმოფხვრა. ოკეი. ბატონო გურამ, სიახლეები რაც კომპანიამ საერთაშორისო ლიდერ ბრენდებთან ერთად დანერგა ბოლო წლებში საქართველოში, კონკრეტულად რას გულისხმობს და რაზე არის ესე რომ ვთქვათ ორიენტირებული Georgian Water and Power-ი? ამოდენიმე წლის წინ ჩვენ უკვე დავნერგეთ ERP სისტემა და GIS სისტემა. ჩვენ ვართ პირველი კომპანია საქართველოში, ვინც შეძლო ამ ორი სისტემის ინტეგრაცია ერთმანეთში და რეალურად ჩვენ ელექტრონულად და ასე ვთქვათ ეფექტურად შეგვიძლია მართოთ ჩვენი ყოველდღიური საოპერაციო, საფინანსური და კომერციული საქმიანობა. ჩვენ ასე ვთქვათ ვაყენებთ რამოდენიმე ათასობით რეგულატორებს, წნევის რეგულატორებს, ასევე ჩამკეტურდულებს და ჭკვიან რიცხველებს. შედეგები აშკარად სახეზეა ამ ასე ვთქვათ უმაღლესი ასე ვთქვათ პროდუქტის, რადგან კომპანიამ უკვე შედეგები ნახა იმ სახით, რომ ავარიების რაოდენობა ქსელზე უკვე 25%-ით შემცირდა შარშადელთან შედარებით. რაც შეეხება წყლის რაოდენობას სისტემაში, რაც არის მიწოდებული, ჩვენ შევამცირეთ ეს 7%-ით და მოგახსენებთ, რომ შიდა მოხმარების ელექტროენერგიის კომპონენტიც 8%-ით შემცირდა. ეს იმის მაჩვენებელია, რომ ასე ვთქვათ პროდუქტი, რომელსაც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები გვაწვდიან, არის უმაღლესი ხარისხის და ასე ვთქვათ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალში ჩვენ გავაგრძელებთ ამ კოოპერაციას ერთად. მსგავს შეხვედრებს, როგორც თქვა დღეს არის, როდესაც მოწვეული ყავთ ფაქტობრივად ყველა მსხვილი საერთაშორისო ლიდერი კომპანია ამ მიმართულებით. თქვენი კომპანია ინტენსიურად გეგმავს იმისათვის, რომ მაქსიმალურად გაუმჯობესდეს ხარისხი წყალმომარაგების საქართველოში. აბსოლუტურად გეთანხმებით, ანუ კომპანიის პირველი და მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ხარისხიანი წყლის პროდუქტი უწყვეტად მიაწოდოს ჩვენ მომხმარებელს, ანუ ჩვენ ყველაფერს ვცდილობთ იმისათვის, რომ სწორი მიმართულებით გავაკეთოთ ინვესტიცია, რომ ეს ჩვენი მთავარი მიზანი შევინარჩუნოთ. Mr. Martin, let us talk generally about ბატონო მარტინ, მოდით ზოგადად წყალმომარაგების სისტემის გამართულად მუშაობის აუცილებლობაზეც გვესაუბრეთ. In a few words about the importance of this issue. It is very important. ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ ქვეყანაში წყალმომარაგების ინფრასტრუქტურული სისტემა ეფექტიანად მუშაობდეს. უპირველეს ყოვლისა, სისტემის გამართულად მუშაობა რესურსის დაკარგვის ალბათობას ამცირებს და მთლიანი მარაგი სუფთა წყლად მუშავდება. სწორედ ასეთი ეფექტიანი ინფრასტრუქტურული სისტემის საწინდარია ჩვენი კომპანიისა და GVP-ის თანამშრომლობა. როგორია GVP-სთან თქვენი თანამშრომლობის სამომავლო გეგმები? ასე დაზუსტები დეტალების თქმა ალბათ ახლა გამიჭირდება. გავნარჩუნოთ ვინმე ბატონ მარტინის ნათქვამს, ანუ ჩვენი კომპანიის ასე ვთქვათ მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენი ამორტიზირებული ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურის ასე ვთქვათ განახლება, ჩანაცვლება. მინდა აღვნიშნო, რომ ეს ჩვენ არის ძალიან მასიური და მასშტაბური ასე ვთქვათ საქმიანობა და ასე ვთქვათ მინდა ასე ვთქვათ მოვიტყავოთ ჩვენი აბონენტებიდან ცოტა მოთმინება, იმიტომ რომ ეს დროის და ასე ვთქვათ ინვესტიციის შემდგომ შევძლებთ ასე ვთქვათ ეს კომპანია რომ წავიყვანოთ იმ დონეზე, როგორც არის ვთქვათ საერთაშორისო და ევროპული კომპანიები. თქვენი კომპანია ინტენსიურად ნერგავს ახალ ტექნოლოგიებს იმისათვის, რომ სწორედ წყალმომარაგების ინფრასტრუქტურული სისტემა თვითონ იყოს გამართული საქართველოში. მაგალითად, აქ იყო საუბარი ჭკვიან მრიცხველებზე, ასევე ზონირების პროექტი, რომელიც დაინერგა თქვენთან ოპერატიული მართვის მოდელები და ასე შემდეგ. რამდენად არის ორიენტირებული Georgian Water and Power-ი სწორედ ინოვაციურ ტექნოლოგიებზე და მათ გამოყენებაზე საქართველოში? Ну, როგორც ზანით, ანუ ჩვენი კომპანია ნერგავს არა მარტო ტექნოლოგიურ სისტემებს, როგორც უკვე ვახსენეთ, როგორც ERP, GIS, SCADA, არამედ ჩვენ ვიყენებთ თანამედროვე და უმაღლესი ხარისხის დანადგარებს, როგორც არის ურდულები, მრიცხველები, ჭკვიანი მრიცხველები და ასე შემდეგ. Ну, მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, არის, რომ ეს სისტემა გავმართოთ, რაც შეიძლება ეფექტურად, ყველაფერი ასე ვთქვათ, ავტომატიზაცია გავუკეთოთ ამ სისტემას და მთავარი ასე ვთქვათ, მიზანი კომპანიის არის წყლის დანაკარგის შემცირება, ავარიების რაოდენობის შემცირება და კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმევ იმას, რომ კომპანიის ძირითადი მიზანი არის უმაღლესი ხარისხის წყლის მიწოდება ჩვენი აბონენტებისთვის უწყვეტ რეჟიმში. საინტერესოა, რას ურჩევდით Georgian Water and Power-ს სამომავლო განვითარებისთვის? Yeah, of course again.
კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ხარისხიანი მოწყობილობებისა და პროდუქციის გამოყენება. ამას ვურჩევ GVP-ს, რომ გააძლიეროს ასეთი სტრატეგიით წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის სისტემების განვითარება. ბატონ გურამ, ფაქტობრივად ბოლო შეკითხვა მექნება თქვენთან საინტერესოა, რადგან თქვენ ასეთ ღონისძიებას, ესე ვთქვათ, საფუძველი ჩაუყარეთ და მოიწვიეთ საკმაოდ გამოცდილი კომპანიები საქართველოში იმისათვის, რომ რასაკვირველია გაუმჯობესდეს პირველ რიგში წყალმომარაგების სისტემა საქართველოში. საინტერესო რამდენად აქტიურად გეგმავს თქვენი კომპანია მსგავს შეხვედრებს და საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებას და მიღებას, ესე რომ ვთქვათ, უცხოური კომპანიებისგან. დიახ, ანუ ეს არ არის ჩვენი პირველი ასეთი ღონისძიება და მომავალშიც დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ასეთი ღონისძიება გვექნება, რადგან სულ შორს ვართ იმის მიზანამდე, რაც არის, რომ ასე ვთქვათ, კომპანია იყოს საერთაშორისო სტანდარტის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ლიდერი. როგორც ვახსენეთ, ანუ ინფრასტრუქტურა საკმაოდ მოძველებულია, ჩვენ ასე ვთქვათ, მუშაობთ, ანუ რაც შეიძლება ახალი ტექნოლოგიების დანერგვაზე, ჩვენ ვსწავლობთ, ანუ ჩვენი კოლეგებისგან მაგათ გამოცდილებას, მაგათ პროექტებზე ვისმენთ და ვფიქრობ, რომ ახლო მომავალში კიდე იქნება ასეთი რამდენიმე ღონისძიება. იმისათვის, რომ ყოველთვის გავაუმჯობესოთ ჩვენი პროცესი და რაც შეიძლება სწორედ გავუმართოთ ჩვენი სისტემა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. Thank you for your time and very interesting interview. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით განვაგრძობთ ეთერს და სხვათა შორის ძალიან საინტერესო ამბით. საქართველო, რომელიც ევროპისა და აზიის გასაყარზე მდებარეობს, უძველესი დროიდან ითვლება ვაზის და ღვინის სამშობლოდ. ამ ფაქტს ადასტურებს საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალაც, დოქები, რომელშიც ჩარჩენილია სხვათა შორის ყურძნის წიფწები, ღვინის დასამზადებელი თიხის და მეტალის ჭურჭელი, სამეურნეო იარაღები და თარიღდება ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6-მე-5 წლებით. დროის ამავე პერიოდში დაახლოებით ჩვენი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნეში დაბადებულა ვისკიც, ოღონდ საქართველოში არა. შესაძლოა 1000 წლების შუალედში ემთხვევა, მაგრამ ადგილი სრულიად განსხვავებულია და საქართველოსგან კარგად მოშორებითაც. ვისკის წარმოშობის ისტორიის დაწყების ისტორიაში ამბობენ, რომ მწვანე კუნძულზე დისტილაციის მეთოდი თავად წმინდა პატრიკის ხელმძღვანელობით მისიონერმა ბერებმა ჩაიტანეს იორდანიიდან, სადაც ეს ყველაფერი ჯვაროსნებისგან უსწავლიათ. ეს არის მაგარი სპირტიანი სასმელი, რომელიც ნატურალური მარცვლეულის წყლის და საფუარისგან მზადდება. სასმელი მუხის ან ალუბრის კასრში ინახება. მისმა ძლიერებამ და არომატების ფართო პალიტრამ ბევრი ქვეყანა დაიპყრო და შედეგად გაჩნდა ვისკის უამრავი ნაციონალური ვარიაციაც. აი ახლა უკვე ქართულიც. ღვინის სამშობლოში ვისკის ბაზარზე ახალი ბრენდი ქართული წარმომავლობით ჯიმშერი პოზიციონირებს. სწორედ ჯიმშერ ჩხაიძეს ასკანელის მეფის დამფუძნებელს მასპინძლობ საქმიანი დილაში მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ღვინის სამშობლოს ისტორიის იმიტომ დავიწყო, რომ ასკანელი ძმებიც პრინციპში ღვინით არის ცნობილი და თან საკმაოდ პოპულარული, ბევრი ჯილდოს მფლობელი და ძალიან წარმატებული პროექტია შეიძლება ასე ვთქვათ, ვისკთან როგორ მიხვედით? თან ქართული ვისკი რაღაც ცოტა უცნაურადაც ჟღერს ერთი შეხედვით. მოგესალმებით. ნამდვილად საქართველოს ძალიან უდიდესი ტრადიციები აქვს და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, სახეობის ღვინო, ბევრი სახეობის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახეობის პროდუქციას აწარმოებს, ასე ვთქვათ, ჩვენი კომპანიაც მათ შორის და დიდი ტრადიცია გაგვაჩნია. მაგრამ ვისკის წარმოება სრულიად ახალი ფურცელია ჩემი აზრით, ანუ ქართულ ალკოჰოლური ბიზნესის ისტორიაში, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესოა. არა, ასკანელი ძმების ნამდვილად. დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო, ეს არის სრულიად ახალი პროდუქტი, რომელიც მიიღება სრულიად ქართული, ასე ვთქვათ, ღვინის ნამყოფ კასრიდან, რომელშიც მანამდე ღვინო ესხა, რომელშიც მანამდე ბრენდი ესხა, ანუ სრულიად ახალი ქართული ხასიათის მქონე ვისკი მივიღეთ, რომელიც არა მარტო ქართული ბაზრისთვის იქნება საინტერესო, არამედ მსოფლიოს ვისკის მოყვარულებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა. ეს ასე ვთქვათ, ბოლო დეგუსტაციებზე გერმანიაში, პოლონეთში ჩვენ უკვე მოვაწერეთ ხელი, საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიხატა, ასე ვთქვათ. როგორც ვთქვი, რამდენიმე ქვეყანა უკვე არსებობს, რომელიც დაინტერესდა უკვე და მე იმედი მაქვს, რომ უახლოეს პერიოდში საქართველოს ამ დიდ რუკაზე გამოჩნდება როგორც ვისკის მწარმოებელი ქვეყანა, როგორც მაგალითად როგორც იაპონიამ შეძლო. იაპონიამ 25 წლის წინ, 25-30 წლის წინ დაიწყო ამგვარი, ასე ვთქვათ, ახალი იაპონური ვისკის წარმოება და დღეს იაპონია არის ერთ-ერთი ლიდერი ვისკის სამყაროში. ანუ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ვისკი
ქართული ვისკი და უშუალოდ ჯიმშერი ხო გახდება საკმაოდ პოპულარული მსოფლიოს ბაზარზე. ანუ ამის ამბიცია გვაქვს და ანუ დაგეგმილია ანუ ამ მიზნისკენ ნაბიჯ მისვლა. 10 წლიანი ფიქრის შემდეგ ერთი თვის წინ პირველად გამოშვებული ვისკი ჯიმშერი უკვე რამდენიმე ქვეყანაში. არა მარტო ფიქრის შემდეგ, ანუ 10 წლის წინ 10 წელზე მეტი 10 წელზე მეტი გავიდა შესწავლა, დაკვირვება და გაანალიზება თუ როგორ. თორე ეს საკმაოდ რთული პროცესია რომ მივიდეთ რაღაც ფორმულამდე. ანუ ამას სჭირდება დაკვირვება, ამას სჭირდება წლები უნდა თან ამ პროცესს სჭირდება წლები რომ მივიღოთ რაღაც შედეგი. ანუ ხო და ამ შედეგებმა რეალურად ბოლო 4 წლის წინ გამოიღო უკვე რაღაც შედეგი და ანუ სანამ მივიდოდით ჩამოსხმამდე, სანამ უკვე პროდუქციას შევფუთავდით და ასე ვთქვათ გამოუშვებდით, რომ ამას გარკვეული დრო დაჭირდა, რა თქმა უნდა. და ამის იქით უკვე ანუ ასორტიმენტი გაიზრდება, დაემატება სხვადასხვა სახეობები და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება არა მარტო ქართული, არამედ საერთაშორისო ბაზრისთვის ძალიან საინტერესო და უკვე არის მინდა გითხრათ. ქართულ ბაზარზე ფიქრობთ თუ არა რომ იქნება კონკურენტუნარიანი მათ შორის ისეთი ვისკების როგორც თქვენ ახსენეთ, თქვათ იაპონია, შოტლანდიური ვისკი ან ანუ ფიქრობთ თუ არა ამ ერთი თვის შედეგად რეალურად შეძლებს რომ ჯერ საქართველოში გახდეს ის კონკურენტუნარიანი? იცით რა თქმა უნდა კონკურენცია დიდია და დიდია ასე ვთქვათ ისეთი კომპანიები არსებობენ რომელსაც 100-ზე მეტი წელი აქვს ტრადიცია და უზარმაზარი ასე ვთქვათ ისტორიის მქონე კომპანიები არსებობენ ბაზარზე, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა იმ ჩვენი მარკეტინგული გათვლით, იმ ჩვენი ფილოსოფიით, იმ ჩვენი რაღაც კონკრეტული იდეოლოგიით ვაპირებთ რომ კონკურენცია გაუწიოთ და ზუსტად ბოლო დეგუსტაციებმა აჩვენა რომ არაფრით ნაკლები არ არის. მოდით ასე ვთქვათ. კი, ის რომ საქართველოს შენაწარმოები ეს გარკვეულწილად ვთქვათ ბარიერია თუ პირიქით გარკვეული პლუსი იმისა ვისკისთვის ჯიმშერი. იცით რა, ეს არის თამამი განაცხადი, მაგრამ გამართლებულია ყველანაირად და ვინც გასინჯა ყველა დარწმუნდა რომ ეს არის მაღალი დონის პროდუქტი, ეს არის სხვა სტანდარტი, ანუ ეს არის კონკურენტუნარიანი, ნებისმიერ ანალოგიურ პროდუქციასთან შეგვიძლია შევადაროთ და გარკვეულწილად შეიძლება რაღაც უპირატესობას დავინახოთ ამ პროდუქტში. როგორ შეერჩეთ სახელი? სახელი მინდა გითხრათ რომ მე ანუ ეს არის ტრადიცია. ანუ როდესაც ვისკს, ანუ როდესაც ადამიანი რაღაცას მოიფიქრებს, მოიგონებს, იგივე უნდა შოტლანდიაში, ირლანდიაში ძალიან დიდი პრაქტიკა ამის. ეს არის ვისკის სამყაროში ტრადიცია. თუ შენ სახელს არქმევ, ეს არის იმის გარანტი, რომ შენ პასუხისმგებელი ხარ ხარისხზე. და სწორედ ეს აი ამან განაპირობა რა, რომ მე დამერქვა ჩემი სახელი და სხვა შორის მარკეტინგული ჯგუფი, რომელიც ჩემთან ერთად მუშაობს ამ პროცესზე, მათი დაჟინებული მოთხოვნა იყო, რომ ეს არის აუცილებელი. საერთაშორისო ბაზრებისთვის ჯიმშერი ძალიან კარგი, აი ზუსტად საერთაშორისო მარკეტინგული ჯგუფი, რომელთან ერთადაც მე ეს პროდუქციას შევფუთე და ჩამოვაყალიბე, ზუსტად მათი დაჟინებული მოთხოვნით იყო, რომ ეს აუცილებელია რომ ერქვას ჯიმშერი, არა სხვა რაღაც ისტორიული ქართული სახე, იმიტომ რომ აბსოლუტურად კონტექსტში ვერ ჯდებოდა. ეს არის შენი საავტორო დამუშავარი, შენი კონცეფცია, შენი ფილოსოფია, ან უნდა დაერქვას შენი სახე, უბრალოდ ესე შემხვდა, ანუ ბედმა მარგუნას ჯიმშერი, თორე რა თქმა უნდა გიორგის დავარქმევდი. ჯიმის ნაწილი უცხო ნამდვილად არის. ნამდვილად რაღაც დამთხევაც არის და საინტერესოდ დამთხევაც არის, იმიტომ რომ ძალიან პოზიტიურად ასოცირდება ეს მოხდა ამის გატესტვა, ანუ სხვადასხვა ქვეყნებში და ჯიმშერი არის ანუ მათთვის ძალიან ახლობელი სახელია, მისაღებია, ანუ ძალიან პოზიტიური საკითხოთ, ანუ ამ მოლოდინებიდან წინასწარ გასვლებიდან გამომდინარე, პირველ თვეში და პირველი პარტია პრინციპში როგორც მივხვდი, ჩვენ სარეკლამო პაუზით როდესაც გონდა შესაძლებლობა გვესაუბრა, არ იყო პატარა. რას გეგმავთ მომავალში? რა არის ამბიცია, რომელიც 1 წლის თავზე ან 5 წლის თავზე უკვე ჯიმშერმა უნდა დადოს? კეთილი, გიპასუხებთ. ეხლა უკვე პროექტირება დასრულდა, ანუ ახალ ტერიტორიაზე შეიქმნება სრულიად ახალი ვისკის, პირველი ვისკის საამქრო დიდი წარმადობით, თანამედროვე ადგილი ცნობილია თბილისთან ახლოს ძალიან და მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება არა მარტო როგორც ასე ვთქვათ წარმოება, არამედ ტურისტული ერთ-ერთი ტურისტული ცენტრი. ანუ ღია იქ არის. ღია არა, იქნება ტურისტების ღია, პირველი ქართული ვისკი, ძალიან ლამაზად მოწყობილი. ტექნოლოგიები ქართველები არიან თუ? ტექნოლოგიები ასე როგორც შოტლანდიელები, ასევე ქართველები და ხდება სწავლის პროცესი, ანუ ხდება ამ ყველაფრის
ასე ვთქვა, დანერგვა ჩვენს კოლექტივში და მიდის პროცესია საკმაოდ წარმატებული. დარწმუნებული ამ ქარხანასაც აუცილებლად ესტუმრება საქმიანი დილა ჩვენ მაყურებელს სანამ უშუალოდ თავად ესტუმრებიან ექნება საშუალო მათ შორის ტელეეკრანებიდან. პრეზენტაციაზე წინასწარ ასე ვთქვა. მადლობა თავის დავიპატიჟე. მადლობა თქვენ. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის და ამ საინტერესო სიახლეების შესახებ ინფორმაციის გაზიარებისათვის ჯიმშერ ჩხაიძეს ასკანელი ძმების დამფუძნებელს მასპინძლობით საქმიან დილაში. ჩვენ კი ისევ განათლების თემაზე უნდა გადავერთოთ. საქართველოს ვიცე-პრემიერმა, განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელოვამ მედიასთან ეროვნული და საერთაშორისო კვლევის შედეგები შეაჯამა. მიუხედავად დინამიკაში დადებითი შედეგისა, მონაცემი აჩვენებს, რომ საქართველოს საშუალო ნიშნულს ჯერ კიდევ მნიშვნელოვნად ჩამორჩება. თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს ახლა სასაუბრო დეტალებზე. თათია, რომელი კვლევები შეაჯამა მინისტრმა და რამდენად სავალალოდ გამოიყურება შედეგი? ჩვენ პრინციპში შოთამ წინასწარად ისაუბრა იმ რეიტინგებზე, რომელიც წლების განმავლობაში საქართველოს ახასიათებდა. დილა მშვიდობის და როგორი არის დღეს ვითარება? დილა მშვიდობისა. ალექსანდრე ჯეჯელოვამ ჟურნალისტებთან თემსისა და პისეს საერთაშორისო კვლევებისა და სახელმწიფო შეფასების შედეგების პრეზენტაცია გამართა. კვლევების სწავლების შედეგებს, დინამიკასა და იმ ფაქტორებს უკავშირდებოდა, რაც მოსწავლეთა მიღწევებზე ახდენს გავლენას. საერთაშორისო კვლევების თანახმად მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო საგნებში საქართველოს შედეგები წინა წლებთან შედარებით გაუმჯობესებულია, თუმცა პოზიტიური დინამიკის მიუხედავად ის საერთაშორისო საშუალო ნიშნულს ვერ აღწევს. უფრო კონკრეტულად თემსის 2015 წლის შედეგების მიხედვით ქართველი მოსწავლეების მიღწევები მათემატიკასა და ბუნებისმეტყველებაში არსებითად ჩამორჩება საერთაშორისო ნიშნულს, როგორც მეოთხე, ისე მერვე კლასებში. საქართველოს შეფასება 450-ია, მაშინ როდესაც საშუალო შეფასება 500-ია. ისეს მიხედვით კი საშუალო შეფასება 490-ია, საქართველოს კი მხოლოდ 404 ქულა აქვს. ანუ გამოდის, რომ ლოგიკურ აზროვნებასა და ზოგად უნარებში მოსწავლეთა შედეგები გაცილებით უარესია, ვიდრე საგნობრივ ცოდნაში. თემსის ბოლო კვლევაში ჯამში 57 ქვეყანა მონაწილეობდა და საქართველოს 20-ე ადგილზე იმყოფებოდა. ისეს კვლევაში მონაწილე 70 ქვეყნიდან კი საქართველოს 58 ადგილს იკავებს. რაც შეეხება სახელმწიფო შეფასებას, ის აჩვენებს, რომ დაგეგმილ და მიღწეულ სასწავლო გეგმებს შორის არსებითი სხვაობაა. მე-9 კლასში ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული მოთხოვნილების დაძლევას მინიმალურ დონეზე მათემატიკაში მოსწავლეთა 30%, ფიზიკაში 34%, ქიმიაში 49, ბიოლოგიაში კი მოსწავლეთა 13% ვერ ახერხებს. კიდევ უფრო ჩაშლილად თუ შევხედავთ მონაცემებს, ვნახავთ, რომ მდგომარეობა გაცილებით რთულია სოფლის სკოლებში და ეთნიკურ უმცირესობებით დაკომპლექტებულ სკოლებში. ასევე თუ შევადარებთ საჯარო და კერძო სკოლებს, მონაცემები აჩვენებს, რომ ვითარება საჯაროში კერძოსთან შედარებით გაცილებით ცუდად გამოიყურება. თათი ამ შედეგების ფონზე სამინისტროს ხედვა როგორია, როგორ აქვთ მათ გეგმები გაწერილი, როგორ უნდა გაუმჯობესდეს ეს ყველაფერი? ნუ უარყოფით ტენდენცია რო არის ბოლო წლებში ეს უკვე მიღებული. ბევრს ვერაფერს სასიკეთოს ვერ გვეძლევს სამწუხაროდ ის დადებითი ტენდენცია რაც იკვეთება. ყველაფერი ზემოთქმულიდან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა მინისტრს ვკითხეთ სამომავლო გეგმების შესახებაც, რაზეც ალექსანდრე ჯეჯელოვამ განაცხადა, რომ პირველ ეტაპზე საკითხის სიღრმისეულად გააზრების მიზნით არსებული შედეგების მაქსიმალური გასაჯაროება და საზოგადოების ინფორმირებულობა მოხდება. მეორე ნაბიჯი იქნება მცირე სკოლების გაძლიერება და მოტივირებული მასწავლებლების მოზიდვა და ასევე უმნიშვნელოვანეს საკითხად დასახელდა დირექტორებისა და ადმინისტრაციული ნაწილის კვალიფიკაციის ამაღლება. ამასთან ერთად მან ისაუბრა მასწავლებელთა კვალიფიკაციის ამაღლებაზე, სახელმძღვანელოების დახვეწაზე, ინფრასტრუქტურისა და ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვაზე. მინისტრი ჯეჯელოვა ფიქრობს, რომ ამ ნაბიჯების გადადგმის შემდეგ მომდევნო კვლევების ჩატარებამდე მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. მაქვს სურვილი, რომ გავიზიაროს პოზიტიური განწყობები, იმედი მაქვს, რომ შედეგიც დადგება და შესაბამისად ჩვენი რეიტინგების გაუმჯობესდება ამ ნაწილში და ეს ამ რეიტინგებში გაუმჯობესება პრინციპში მომავალში კიდევ ბევრ სხვა რაღაცაზე აისახება, თუნდაც განათლებაზე არის საუბარი. მადლობა თათიას საინტერესო მიმოხილვისათვის. განათლების სამინისტროსთან საქმიანი დილა მუდმივად რჩება პრინციპში კონტაქტზე და საქმის კურსში ვართ ყოველთვის იმ სიახლეებზე, რომელსაც უწყებას თავაზობს არა მხოლოდ განათლების სფეროსთვის საინტერესო მიმართულებებზე, არამედ ზოგადად ამ სისტემაში არსებულ სიახლეებზე და უახლოეს დღეებში ალბათ გვექნება საშუალება, რომ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით კიდევ მეტი ინფორმაცია მივიღოთ მათგან. ახლა ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს საქმიანი დილაში და აუცილებლად დაგველოდოთ რამდენიმე წუთით დეველოპერული რუბრიკა უნდა დაიწყოს. რიკა ქარდაოსთან ერთად საინტერესო თემას განვიხილავთ.
რეკლამის შემდეგ კვლავ საქმიანი დირითვათ ეთერში გვიყურებთ პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. ბიზნესი ახლებში მოვისმინეთ, რომ თბილისის გენერალური განვითარების გეგმა საკრებულოში დასამტკიცებლად სექტემბერში უნდა შევიდეს. დედაქალაქის მერია ანონსებს იმასაც, რომ ამ გეგმის ჩაბარება სამუშაო ჯგუფის მხრიდან 2-3 კვირაში მოხდება, რის შემდეგაც უკვე ზაფხულის განმავლობაში მისი სახალხო განხილვებია დაგეგმილი. ამ თემაზე დარწმუნებული ვარ, რომ ლიკა ქართოვას რუბრიკაში კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ. სახალხო განხილვების პარალელურად ჩვენს მაყურებელსაც ექნება კვალიფიციური და პროფესიონალური შეფასებების და განხილვის მოსმენის საშუალება. დღეს კი ლიკა ქართოვას ზვიად არჩვაძესთან ერთად დედაქალაქის სივრცითი გეგმარების და ურბანული განვითარების გამოწვევებს სოციალურ-ეკონომიკურ ჭრილში განიხილავს. ლიკა, დილა მშვიდობის მივესალმებით ჩვენ სტუმარს და გითმობ ეთერს. დილა მშვიდობის ანა, დიდი მადლობა შესანიშნავი წარდგენისთვის. მიხარია რომ საქმიან დილასთან ერთად ვიწყებ საქმიან კვირას და ასევე ჩემს საინტერესო სტუმართან ერთად ბატონ ზვიად არჩვაძესთან ერთად. ბატონ ზვიად, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მინდა რომ ყოველი წამი გამოვიყენო პროდუქტიულად რუბრიკის, რადგანაც დღეს ნამდვილად ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. როგორც ანამაც წარადგინა და რამოდენიმე დღის წინ დედაქალაქის მერიამ განაცხადა, დედაქალაქის ქალაქ გეგმარების, ასე ვთქვათ, პროექტი უნდა იყოს ერთ-ერთი ქმედითი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ სამომავლო დედაქალაქი განვითარდეს სწორად. თქვენი შეფასებები როგორია, რა გამოწვევების, რა პერსპექტივების წინაშე დგას დედაქალაქი ეკონომიკურ, სოციალური თვალსაზრისით და როგორია თქვენი ხედვები ამასთან მიმართებაში? დიდი მოლოდინია გენერალური გეგმისადმი, იმედი მაქვს, რომ დოკუმენტის მომზადების შემდეგ თბილისის მერია და თვითონ მოსახლეობა, ბიზნესით მზად იქნება მისი განხორციელებისთვისაც. მე ვიტყოდი, რომ ეს არის ერთ-ერთი დიდი გამოწვევა საერთოდ, როცა ვსაუბრობთ გეგმაზე. რამდენად მზად ვართ, არა მარტო მოვამზადოთ დოკუმენტი, არამედ განვახორციელოთ ესეც. მეორე გამოწვევა ჩემის აზრით ასევე მნიშვნელოვანი, ეს არის კოორდინაციის საკითხი. კოორდინაციის საკითხი თბილისის მიმდებარე მუნიციპალიტეტებთან, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ თბილისი გადატვირთულია ტრანსპორტით, თბილისში არის კონცენტრირებული სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენად არის მზად თბილისი და ცენტრალური ხელისუფლება, მეზობელი მუნიციპალიტეტები ერთად ისაუბრონ ამ პრობლემის მოგვარებაზე, იმიტომ რომ თვითონ თბილისი მარტო ამას ვერ მოაგვარებს, გეგმა გარკვეულწილად ითვალისწინებს ამ საკითხებს, საუბარი არის აგლომერაციაზე, მაგრამ იქიდან გამომდინარე არ იყო დავალება ჯგუფის, სამუშაო ჯგუფის, აქცენტი ამაზე დიდი აქცენტი არ არის გაკეთებული. ასე რომ ეს არის შემდეგი ნაბიჯი უკვე განსაკუთრებით ისევ თბილისის მერიის, რომ ის გამოვიდეს ინიციატივით და დაიწყოს ეს დიალოგი. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც შეიძლება ესე ვთქვას, რომ პირდაპირ არ უკავშირდება გეგმას, ეს არის მოსახლეობის საკითხი. თბილისის მოსახლეობა იცვლება მისი სტრუქტურა, იცვლება მისი ეროვნული შემადგენლობა და რამდენად მზად ვართ ჩვენ საპასუხოდ ამ ცვლილებებისადმი, ხომ? თუ ასე კი იზრდება მოსახლეობის, რამდენად თბილისი მორგებული იქნება აი ზუსტად 20-30 წლისთვის იმ ადამიანებისთვის, რამდენად ხელსაყრელი იქნება საცხოვრებლად იმ ადამიანებისთვის, ვინც თბილისში იქნება მაგ დროისთვის. თბილისი სწრაფად იზრდება უცხოელების რაოდენობაც. რამდენად ვიქნებით მზად უპასუხოთ ამ გამოწვევას, როცა ჩვენს ქალაქებში იმაზე მეტი უცხოელი იქნება, იმაზე მეტი ბიზნესი ექნება უცხოელებს, ვიდრე დღეს აქვთ. რამდენად ჩვენ ვიქნებით მზად, მოვახდინოთ მათი ინტეგრაცია. დემოგრაფია შეიძლება პირდაპირ გეგმის თემა არ არის, მაგრამ ესეც ერთ-ერთი დიდი გამოწვევა არის თუ საუბრობთ ურბანულ განვითარებაზე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, კითხვები და საკითხები წამოწიეთ თქვენ და ალბათ იმპლემენტაციისთვის ნამდვილად აუცილებელია კოორდინირებული მუშაობა და ესეთი თემების, ასე ვთქვათ, გააზრება, რადგან საუბარია საკმაოდ გრძელვადიან, ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმაზე და გრძელვადიან ქალაქ განვითარების გეგმაზე. ბატონ ზვიად, დედაქალაქების შეფასება კლასიკურად საერთაშორისო პრაქტიკის თანახმად ხდება 4 ძირითადი კრიტერიუმით. ეს არის რამდენად ძლიერია ის ეკონომიკურად, სოციალური გარემო როგორია გარემოს, ასე ვთქვათ, ეკოლოგიური პირობები და ასევე რამდენად სწრაფად ვითარდება ის და ცვლილებებს რამდენად პროგრესულად მიყვება. რომ შევაჩეროთ ყურადღება მწვანე სივრცეების და ეკოლოგიის განვითარების თვალსაზრისით. თქვენი აზრით, რამდენად აქვს თბილისი მის პერსპექტივა, რომ გადაიქცეს მწვანე ქალაქად და ახალი გეგმა რამდენად ითვალისწინებს აი ამ მიმართულებას და აი ამის იმპლემენტაცია რამდენად რეალისტურია?
დასაწყისში მინდა გითხრათ, რომ სხვადასხვა შეფასებები არსებობს ქალაქების. გაგვინული გექნებათ მერსერის შესახებ, მისი რეიტინგი თბილისი ევროპის ქალაქებში ბოლოში არის თუ ცხოვრების დონეს შევადარებთ, ხო? თუმცა თუ ავიღებთ, თქვათ FDI მეგაზინი არის ესეთი გამოცემა, რომელიც საინვესტიციო გარემოს აფასებს, საინვესტიციო პოლიტიკას აფასებს ქალაქის, იყო დრო, როცა თბილისი პირველ ხუთეულში შედიოდა სამხრეთ ევროპის ქალაქების, ან ათეულში ევროპის დიდი ქალაქების, ხო? შეფასების კრიტერიუმები სხვადასხვა არის. ახლა როცა ვსაუბრობთ იმაზე, რამდენად პერსპექტივა არსებობს იმისი, რომ თბილისი გახდეს მწვანე ქალაქი, აქ საუბარი არის დროზე, ხო, ესეა, თორე რა თქმა უნდა, რაღაც დიდი რაოდენობის წლების შემდეგ თბილისში იმაზე მეტი მწვანე საფარი იქნება, ვიდრე ახლა არის. ჩემის აზრით, ერთ-ერთი პირველი მნიშვნელოვანი საკითხი, ერთ-ერთი დიდი გამოწვევა არის წვდომა იმ მწვანე სივრცეებისადმი, რომელიც დღეს არსებობს ქალაქში. ბევრი არის ესეთი ადგილი, სადაც ჩვეულებრივ თბილისის ერთი უბნიდან მეორე უბანში მისვლა უჭირს იმისთვის, რომ თუნდაც ისარგებლოს ამ მწვანე სივრცით. იგივე იქნება თქვა ეს თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორია, იგივე იქნება ლისი, იგივე იქნება კუსტბა, რომელიც უკვე არსებობს. ან ვაკის პარკი, ეს სივრცეები არსებობს უბრალოდ და კარგი იქნება თუ საუბრობთ ისევ განვითარებას და გეგმაზე, ხო და ქალაქზე, კარგი იქნება ქალაქმა რაღაცნაირად შეძლოს ის, რომ ხელი შეუწყოს მოსახლეობის მოძრაობას აი ამ მწვანე სივრცეებისადმი. მაგრამ ეს არ არის მარტო ასე ვთქვათ ორგანიზებული პარკები. ისედაც ბევრი ადგილია თბილისში ხომ, სადაც შეიძლება ამ მწვანე სივრცეებში მისვლა, დასვენება, თუნდაც თბილისის ეროვნული პარკი, იგივე ზღვასთან მდებარე და სხვა თბილისის გარშემო არსებული პარკები. ანუ საუბარია სატრანსპორტო კომუნიკაციების და ხელმისაწვდომობის ხელშეწყობაზე. საუბარი არის ოპერატიული გადაწყვეტილებების მიღებაზე, იმისთვის რომ მოკლე პერიოდში მოხდეს რაღაც შედეგის მიღება. ხომ ერთ-ერთი ცნობილი მერი არის ბრაზილიის ერთი ქალაქის, რომელიც ამბობდა, რომ მე სჭირდება სულ 3 წელი იმისთვის, რომ შედეგი ანახოს მოსახლეობას. 3 წელი მართლაც დიდი დრო არის იმისთვის, რომ რაღაც შედეგი დაიდოს და მოსახლეობამ დაინახოს, იქნება დღევანდელი მერი თუ იქნება მომავალი მერი, რომელიც არჩევნების შემდეგ გვეყოლება გინდა იგივე, გინდა სხვა და კარგი იქნება თუ ისინი აქცენტს გააკეთებენ ზუსტად ამ პერიოდზე, რომ გადაწყვეტილებები მიიღონ იმ დროში, რა დროშიც ისინი არიან, ხო? და ერთს დავამატებდი, უბრალოდ ცოტა შეიძლება უკან დავბრუნდე, როცა გამოწვევაზე საუბრობთ. გარკვეულწილად მწვანე სივრცესაც ეხება. ეს არის ეკონომიკურად გამართლებული გადაწყვეტილებების მიღება. მაგალითად, ჩვენ ძალიან არ გვინდა ალბათ, როცა თბილისის ცენტრში გადის რკინიგზა. მაგრამ რა დაჯდება ამ რკინიგზის გადატანა დღეს, რამდენად ის ეფექტური იქნება ის ხარჯი, რომელიც ამისთვის უნდა გაიწიოს, ამის შეფასებაც არის საჭირო და ამაზეც არის საუბარი საჭირო, ხო? ეს არ ეხება მარტო რკინიგზას, ეს ეხება სხვა გადაწყვეტილებებსაც, იგივე თუ საუბრობთ მწვანე საფარზე და კოორდინირებულ გადაწყვეტილებებზე, რატომ არ უნდა ვისაუბროთ იმ ყოფილ ინდუსტრიულ ტერიტორიებზე, რომლებიც დღეს უქმად არის თბილისში, ხო? თუ ბიზნესი ვერ ახერხებს ამის გაკეთებას, კარგი იქნება რაღაცნაირად მოხდეს კოორდინაცია ბიზნესსა და ხელისუფლების შორის, რომ ბიზნესმა მაქსიმალური შედეგი მიიღოს და ქალაქმა შეძლოს სარგებლობა იმ ტერიტორიებით, რომელსაც ისინი ფლობენ. ასევე ინდუსტრიულთან ერთად საინტერესოა კომერციული უძრავი ქონების მიმართულების განხილვა თქვენთან ერთად. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა გადანაწილდეს დედაქალაქში სავაჭრო, ასე ვთქვათ, ობიექტები, სად უნდა იყოს კონცენტრირებული და დღეს როგორი ვითარება გვაქვს ამასთან მიმართებაში? თუ ჩვენ საუბრობთ რიტეილზე, ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა თბილისის პირობებში, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად განვითარებული ბაზარი არის და იძლევა გარკვეულწილად დაკვირვების საშუალებასაც და უფრო ოპერატიული გადაწყვეტილებების მიღების საჭიროებაც დგება. დღეს როგორც მოგეხსენებათ, ორი დიდი სავაჭრო ცენტრია დასავლეთში და აეროპორტის მიმართულებით, ხო? და ხედავთ, რომ ისინი დატვირთული არ არის. რა შეიძლება მოხდეს, თუ ქალაქის ცენტრში გაჩნდება კიდევ ერთი დიდი ანალოგიური სიდიდის სავაჭრო ცენტრი, არ საუბრობ იმაზე, რაც ხდება ახლა თავისუფლების მოედანთან, ხო? ეს არ იქნება, თქვათ, ისეთი მასშტაბის, როგორც ისინი არის. იქნება ეს კარგი თუ ცუდი, რამდენად მზად არის ქალაქი აი ასეთი გადაწყვეტილებების მისაღებად. ესეც მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ არასწორი გადაწყვეტილებების შემთხვევაში ერთის მხრივ ჩვენ შეიძლება მივიღოთ აგრეთ წოდებული ჯურღუმლები, სადაც ესენი არიან, ან მივიღოთ გაკოტრებული ბიზნესები. როცა ვსაუბრობ რეგულირებაზე, როცა ვსაუბრობ ასეთ გადაწყვეტილებებზე, რა თქმა უნდა, არ ვსაუბრობ რაღაც ძალისმიერ ჩარევაზე. საუბარია იმაზე, რომ როცა ესეთი ბიზნესი ქალაქში შემოსვლა ენდომება, ქალაქმა შეძლოს უფრო მეტი დასაბუთებულობა მოითხოვოს მისგან. ეკონომიკური დასაბუთებაზე მაქვს საუბარი, მეძე არაფერზე, არანაირი ძალისმიერ ჩარევაზე, რომ სწორი გადაწყვეტილება იყოს მიღებული. რასაც სამწუხაროდ დღევანდელი
ასე ვთქვათ, რეგულაციები არ ითხოვს უბრალოდ. კი ბატონო, სულ ერთი წუთი დაგვრჩა და მინდა ეს დროც გამოვიყენო. რაც შეეხება ეკომეგობრულ განვითარებას უძრავი ქონების სექტორში, ენერგოდამზოგამშენებლობას, რესურსების დაზოგვას, ბუნებრივი რესურსების დაზოგვას, აი ამ მიმართულებით რა რეკომენდაციები გექნებათ და რა ვითარებაა ჩვენთან? ბაზარმა თვითონ მოიტანა ეს თემა. ნელ-ნელა იქიდან გამომდინარე, რომ საცხოვრებელი სექტორი საკმაოდ ნორმალურად არის განვითარებული, ჩნდება კონკურენციის ერთ-ერთ პირობად ზუსტად ენერგოეფექტური მასალები. თავარი არის ახლა სახელმწიფომ დაადგინოს გარკვეული სტანდარტები, რომ დეველოპერებმაც და მყიდველებმაც იცოდნენ, რას ნიშნავს ეს ენერგოეფექტური საქართველოს პირობებში, რომ ჩვენ სწორედ შევაფასოთ, რას ვყიდულობთ. და მეორე იქნება ალბათ მასალები, რომელიც არის საჭირო, რომ რეალურად აშენდეს ეს ენერგოეფექტური შენობა. ამიტომ აქაც იქნება ალბათ გარკვეული ლაბორატორიის გაკეთება ქალაქში საჭირო, რომელიც დადებს დასკვნას, რამდენად მართლა ენერგოეფექტურია ის შენობები, რომელსაც ჩვენ დეველოპერები გვთავაზობენ. ბატონ ზვია, ძალიან დიდი მადლობა, დრო ცოტა გქონდა, თუმცა შევძელით, რომ თავად მიმართულებები მოგვეცვა და მომავალშიც იმედი მაქვს, რომ ჩვენი სტუმარი იქნებით და არაერთ საინტერესო თემას გაშლით. ანა, დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის. მე კი ვეტყვი მოსახლეობას და სექტორს, რომ ჩვენც დავისახოთ რაღაც მოკლე ვადებში კონკრეტული მიზნები, თუნდაც კოპენჰაგენი კი ძალიან ისეთი შორი გეგმაა და ცოტა ჩვენი რეალობისთვის მიუწვდომელი, თუმცა მათაც დაისახეს გეგმა, რომ 2025 წელს უნდა შეხვდნენ, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად ეკოლოგიურად სუფთა გარემოთი ეგრეთ წოდებული პროექტი აქვს, carbon neutral policy, რომელსაც ზედმიწევნით მიყვებიან და ასრულებენ თავისი კონკრეტული სამოქმედებებით. იმედი მაქვს, ჩვენც მალე აი ესეთი კონკრეტული სამოქმედო გეგმებით მივალთ კონკრეტულ შედეგებამდე. სრულად გიერთებელი კან ამ სურვილებში. მადლობა საინტერესო, რა თქმა უნდა, რუბრიკისათვის ტრადიციულად არც დღეს ყოფილა გამონაკლისი და დარწმუნებული რომ კონკრეტული მიზნის არსებობის შემთხვევაში კონკრეტული ნაბიჯებით ჩვენ შევძლებთ, რომ მათ შორის მსგავსი შედეგები საქართველოს რეალობაშიც აშკარა იყოს და ხელშესახები წლებს განსაზღვრავთ და შესაბამის კონკრეტულ მიზნებსაც რომელზეც წავალთ. მადლობა კიდევ ერთხელ ლიკა ქარდაოს და მის სტუმარს. ამ თემას არაერთხელ დაუბრუნდებით, როგორც გითხარით, წინ სახალხო და საჯარო განხილვებია იმ გეგმის, რომელთაც დედაქალაქის განვითარება უნდა მოხდეს. ასეთი იყო საქმიანი დილა დღეს, ხვალ 9 მაისია, მიუხედავად იმისა, რომ დასვენების დღეა, ვიტყობ იმედს და მაქვს სურვილი, რომ კვლავ ისევ დილის 8 საათიდან დაიწყოთ დღე საქმიანად, მიუხედავად იმისა, რომ შუაკვირაში ერთი დღე კიდევ ერთად უქმე დღე იქნება. ასე რომ შევხვდებით ხვალ დილის 8-ზე, ისევ ტელეპიროზე და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით მოგვისმენთ.